მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზავნით ლექციაზე. ესე ეს თემა მე თვითონ შემომთავაზე საკიდან ცოტა მძიმე თემაა, მაგრამ შევეცდები რაც შეიძლება გასაგებად ვისაუბრო. თემის სათაური როგორც ისეთ ეს არის პიროვნება. აი უბრალოდ ესე ვიტყოდი, ქრისტიანული ღვთისმეტყველება და პიროვნების ცნება. რამდენად აუცილებელია ქრისტიანული ღვთისმეტყველებისათვის პიროვნების ცნების სწორად გაგება. შეიძლება ითქვას, რომ ქრისტიანული რელიგია და ქრისტიანული ღვთისმეტყველება არის რაღაც აზრით ერთადერთი პერსონალისტური რელიგია და ფილოსოფია. აი რას გულისხმობ ამას? როდესაც ჩვენ მთელი ლექციის განმავლობაში მე შევესწრები სამ რაღაცას გავუსვა ხაზი უპირველეს ყოვლისა. Ну, პირველად, პირველ რიგში ერთმანეთისგან განსხვავებ ცნებებს, რა არის ბუნება, რა არის ინდივიდი და რა არის პიროვნება. იმიტომ ძალიან ხშირად მოგვიწევს ამ სამი ცნების ხმარება. ამის შემდეგ ვაჩვენებ, რომ ანტიკური სამყაროში არც რელიგიას და არც ფილოსოფიას, ფილოსოფია არ იყენებდა და აჭირდებოდა პიროვნების ცნება ყველაფერს. ეს ფილოსოფია იყენებდა უპირველეს ყოვლისა ინდივიდის ცნებას. ეს ქვია პირველ ნაწილში ამაზე ვისაუბრებ. მეორე ნაწილში ვაჩვენებ, რომ ქრისტიანული ღვთისმეტყველება და რელიგია შეუძლებელია დაეფუძნოს და დაფუძნდეს პიროვნების სწორი კონცეფციის გარეშე, ანუ უპირველეს ყოვლისა უნდა განასხვავო ერთმანეთისგან პიროვნების და იდენტობის ინდივიდუალობის ცნება, პიროვნება და ინდივიდუალობა. და მესამე ვაჩვენებ, რომ შევეცდები ვაჩვენო ასევე, რომ თითქმის ყველა ერესი, იმპლიციტურად გულისხმობს აი ამ ცნებებს შორის ერთ აღრევას, ინდივიდისა და პიროვნების ცნება შორის აღრევას. ახლა იმპლიციტურად გულისხმობს რას ნიშნავს ეს? ისტორიულად ყველა ერესი არ გამოვლენილა ესე, როგორც თქვა, პიროვნების და ინდივიდის ცნების აღრევა, მაგრამ შინაგანი ლოგიკით გულისხმობს ამას. აი როდესაც კონკრეტულად დავიწყებთ საუბარს, გამოშდება ისე თქვა მინდა. დავიწყოთ ახლა აი ამ სამი ცნების განმარტება. რა არის ბუნება? აი ჩვენ ხშირად ვახსენებთ, გავიგე ესეთ სიტყვები: ადამიანის ბუნება, ანგელოზის ბუნება, ცხოველის ბუნება და ასე შემდეგ. რა იგულისხმება ამ სიტყვებში? ამაში იგულისხმება უნარების ერთობლიობა. აი ადამიანური ბუნება, ეს არის სპეციფიკური ადამიანური უნარები, რომლითაც ჩვენ განსხვავდებით მაგალითად ანგელოზებისა და ცხოველებისაგან. რა არის ადამიანის უნება? ანუ რა უნარებს აერთიანებს? ეს არის ჩვენი უნარი აზროვნების, მეტყველების, გამრავლების და ასე შემდეგ. ადამიანური ბუნება განსხვავდება ცხოველების ბუნებისაგან, რითიცაა ჩვენ გონიერებობა, გონიერი არსებები ვართ, ინტელექტი გვაქვს. ანგელოზებისგან განსხვავდებით ჩვენი სხეულებრიობით. ეს დავიმახსოვრო. ბუნება, ეს არის უნარების ერთობლიობა. რა არის ახლა ინდივიდი? ინდივიდი, ეს არის აი ამ უნარების კონკრეტული გამოვლინება. ეს ბუნება, თქვათ ადამიანური ბუნება, მშრალდება ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, კონკრეტულ ინდივიდში მშრალდება სპეციფიკური ფორმით და სპეციფიკური ინტენსივობით. მაგალითად, ჩვენ ადამიანს აქვს უნარი აზროვნების და მეტყველების, ხო ესეა? ერთი ადამიანი აზროვნებს ლოგიკურად, მეტყველებს, თქვათ, ნელა, გარკვევით. მეორე ადამიანი უფრო აზროვნებს ლოგიკურად, უფრო ასოციაციურად, თქვათ, მეტყველებს სწრაფად, გაუგებრად და ასე შემდეგ. აი რა ცხენი რა ვიყო? ცხენის უნარია ირბინოს, ზოგიერთი ცხენი სწრაფად დარბი, ზოგი ნელა. ინდივიდი რა არის? ინდივიდი არსებობს იმდენად, რამდენადაც განსხვავდება სხვა ინდივიდისაგან მისი გამოხატვის ფორმებით, ინტენსივობით და გამოხატვით. ამავე დროს ინდივიდი რაღაც აზრით ბუნების შეზღუდვაც არის. ისე თქვა მინდა ახლა. აი ადამიანს აქვს, არის ადამიანი, არის მორალური არსება, არის გონიერი არსება და აქვს სხეული. აი ერთი ადამიანი შეიძლება ძალიან განვითარებული ქონდეს გონება, თქვა, და ფიზიკურად იმდენად არა, თქვა, აინშტაინი რო იყო. მეორე პირიქითა, ძალიან ძლიერი სხეული აქვს, სპორტსმენია და არ ჭირდება, თქვა, იმდენად ინტელექტია, ერუდიცია, ანუ თქვა. არცეთ ინდივიდს არ შეუძლია მთელი სისავსე, მთელი სისრულით გამოხატოს ბუნება. ეს კიდე გამოვარდა. ინდივიდი ერთმანეთისგან განსხვავდებიან თუ რა ინტენსივობით, რა ფორმით ავლენს ბუნებრივ უნარებს. და ყოველთვის ინდივიდი შეზღუდულად
ავლენს ბუნებას, ამიტომაა რომ ანტიკურ საყალოში არ ყავდათ პიროვნული ღმერთი. ღმერთი ყოველთვის, ისეთ უნივერსალური არსებაა და არ შეიძლება შეზღუდული იყოს. ამიტომ თქვა პლატონის და არისტოტელეს ღმერთი, ეს იყო უპიროვნო ძალა, რაღაც პრინციპი და არა პიროვნება. ძველი ბერძნები გძნობდნენ აი ამ ნაკლულევანებას, მაგრამ რაკი პიროვნების ცნება არ ქონდათ, ამიტომ ღმერთი დატოვეს ესე როგორც უპიროვნო ძალა, რაღაც პრინციპი. ეხლა თუ დავაკვირდეთ, ნახეთ, ბუნება ისმის კითხვაზე რა პასუხობს, აი მაგალითად, რა აზროვნებს ადამიანს შესაძლოა გონება, რა დადის, ეს არის სხეული და ინდივიდი პასუხობს კითხვაზე როგორ. როგორ ლაპარაკობ, როგორ დავდივარ, როგორ მეტყველებ და ასე შემდეგ. პიროვნება არის რაღაცა ინსტანცია, ჩვენ ვიტყვით მე რა თქმა უნდა ვიფიქროთ ასე, რომელიც არ დაიყვანება ბუნებაზე, მაგრამ ფლობს აი მთლიან ბუნებას და პასუხობს კითხვაზე როგორ. ეხლა მე არ გითხარით ლექციის დასაწყისში, რომ აი ამას გაუსვამ ყურად, ხას გაუსვამ ერთ მნიშვნელოვან ფაქტს თქო. ანტიკურ სამყაროს არ ჭირდებოდა პიროვნების თემა, მაგრამ ეს აუცილებელი იყო ქრისტიანობისათვის. ქრისტიანობას უნდა განესხვავებინა ერთმანეთისაგან პიროვნება და ინდივიდი. ანტიკურ სამყაროს რატო არ ჭირდებოდა? მე როცა პლატონზე დავიწყე, მცირედ მოკლედ საუბარს კონკრეტულ მაგალითზე აგიხსნით, იმიტომ როგორც გითხარით, ინდივიდი ცემს პასუხს როგორი. და მთელი ფილოსოფია რასწავლობს, თქვათ, ფილოსოფია და რელიგია სწავლობს, როგორ უნდა ვიცხოვრო, რა არის მართალი. ეთიკა და ფილოსოფია ეძიებს ზოგად პრინციპებს, როგორ ვიცხოვროთ და რა ვაკეთოთ. ამიტომ კითხვა როგორზე ცემს პასუხს და ამის საკმარისია მისთვის ინდივიდის ცნება. ასე არ არის ქრისტიანობაში. ქრისტიანობაში ჭირდება პიროვნების ცნება იპოსტასისა, რომელიც განსხვავდება ინდივიდისაგან. საიდან ჩანს ეს? ავიღოთ ქრისტიანობის ფუნდამენტალური უმნიშვნელოვანესი დოგმა, ტრიადოლოგიური სამების დოგმა. რას ლაპარაკობს ქრისტიანული სამების დოგმა? რომ ღმერთი ჩვენ ყავს ერთი, მაგრამ ღმერთი არსებობს სამი იპოსტასი. ეს სამგვამოვანია ჩვენი ღმერთი, ღმერთი არის ერთი, მაგრამ სამი პიროვნების, სამი იპოსტასის ქონდა. ეხლა ისმის კითხვა, ეხო ეს სამი იპოსტასი რომელია? მამა, ძე და სულიწმინდა. ისმის კითხვა, შეიძლება მამა, ძე და სულიწმინდა მოიხსენოთ როგორც ინდივიდი? რა თქმა უნდა, არა. თუ ჩვენ ინდივიდი როგორ გამოვარკვევთ, რა არის ინდივიდი? ინდივიდი ეს არის ცალკეული ბუნების სპეციფიკური გამოვლინება მისი უნარებისა. თუ კი ჩვენ ვიტყვით, რომ მამა, ძე და სულიწმინდა არის ინდივიდი, რა გამოვა, რომ ღვთაებრივ ბუნებას მამა ავლენს თავისებურად, ძე ავლენს თავისებურად და სულიწმინდა ავლენს თავისებურად. ამის თქმა არ შეიძლება, იმიტომ გამოვიდოდა, რომ ქრისტიანებს ყავს სამი ღმერთი. აქედანაც ჩანს, უნდა იყოს არსებობდეს ცნება პიროვნებისა, იპოსტასისა, რომელიც განსხვავდება ინდივიდისაგან. ეხლა ჩვენ ახლა ასე დავაკვირდეთ, ბუნება განიმარტება, ბუნება ეს არის ჩამონათვალი სპეციფიკური უნარებისა, რომელიც გააჩნიათ თეულ ბუნებას, ადამიანურ ბუნებას, ანგელოზის ბუნებას და ასე. ინდივიდის განმარტებადია, იმიტომ ინდივიდი დაიყვანება ბუნებაზე. ინდივიდი სხვა არაფერია თუ არა ბუნების კერძო გამოვლინება, მაგრამ პიროვნება არ დაიყვანება ბუნებაზე. დროი სამი იპოსტასი ფლობს ერთდაიგივე ბუნებას ღვთაებრივისას, მაგრამ ერთდაიგივე არ არის. ესე იგი, ბუნებაზე არ დაიყვანება. თუ კი ბუნებაზე არ დაიყვანება, არც განიმარტება, იმიტომ განმარტება რას ნიშნავს? დაგხავს რაღაც ცნობილზე. ეხლა რათვის ება აქ ამ იპოსტასებს? ჩვენ ვიცით, სამების ყვეთითეული იპოსტასი მთლიანად ფლობს ღვთაებრივ ბუნებას მთელი სისრულით, მაგრამ არ დაიყვანება მასზე. მიახლოებით, ჯერ ეს განმარტება არა, მიახლოებით ინტუიცია გველაპარაკება, რომ პიროვნება, ანუ იპოსტასი, უნდა იყოს რაღაცა ინსტანცია, რომელიც ფლობს ბუნების ყველა უნარს, მაგრამ ბუნებაზე არ დაიყვანება. და არც განიმარტება. ამ ქრისტიანობაში იპოსტასის და პიროვნების არსებობის აუცილებლობას ხედავთ მეორე უზარმაზარ დოგმაში, ფუნდამენტურ დოგმაში, როგორიც არის განკაცება უფლის. ჩვენ ასგვასავლის სახარების ერთი მთავარი დოგმატი რა არის ქრისტოლოგიური, რომ სამების მეორე იპოსტასი, ანუ მეორე წევრი ლოგოსი განკაცდა. ეს არ არის გახდა ადამიანი. ამ დროს რა მოხდა? იპოსტასმა მიიღო ადამიანური ბუნება. სრული ადამიანური ბუნება მიიღოს ყველა უნარი ადამიანური ბუნებისა, მაგრამ რას ლაპარაკობს ქალკედონის დოგმატი? შეგახსენებთ თემას. ქალკედონის დოგმატი ლაპარაკობს, რომ ადამიანური პიროვნება არ მიუღია. მიიღო სრული ადამიანური ბუნება,
მიიღო ადამიანური ინდივიდიც რა, მიიღო კერძო სხეული. ქრისტეს ჰქონდა კონკრეტული სხეული, კონკრეტული ფერის თვალები, კონკრეტული ფორმის ცხვირი და ასე შემდეგ. ინდივიდიც მიიღო, მაგრამ არ მიუღია ადამიანური პიროვნება. ეს ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური დოგმა, კერძოდ ქალკედონის დოგმატი. რატომ არ შეიძლება იესო ქრისტეს მიიღო კერძო ადამიანური იპოსტას პიროვნება, იმიტომ რომ გამოვიდოდა მაშინ, რომ იესო ქრისტემ სიკვდილი დაამარცხა ერთ ადამიანში და არა მთელ კაცობრიობაში. ესე იგი, აი აქედანაც ჩანს, რომ ქრისტიანობა, ქრისტიანული დოგმატიკა ითხოვს პიროვნებისა და ინდივიდის კეთილ განსხვავებას. აი რა თვისება აქვს, კიდე დააკვირდით, ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური თვისება იპოსტასისა რა არის? რა კი იპოსტასი არ დაიყვანება ბუნებაზე, ბუნების საზღვრების გარეთ გასვლა შეუძლია. აი ისეთ თქვა მინდა, ავიღოთ იპოსტასი მეორე, სამების მეორე იპოსტასი. ერთია ხომ ლოგოსი. ლოგოსი განკაცდა. ლოგოსის იპოსტასმა რა თვისე მიიღო ისეთი უნარები, რომელიც ადრე არ ჰქონდა, მაგალითად რა ადამიანური უნარები, ტანჯვის, ძილის, დაღლის, ქრისტე ტიროდა და ასე შემდეგ. ეს ხო ღმერთს არ შეუძლია, ღმერთს არც სისხლი აქვს, არც ტანჯვა აქვს, არც ტკივილის განცდა არ აქვს, მაგრამ იესო ქრისტეს ჰქონდა. ესე იესო ქრისტეს ღვთაებრივი იპოსტასი, რა კი არ დაიყვანა ბუნებაზე, გავიდა მისი ბუნების საზღვრებიდან. აი ეს მხოლოდ იპოსტა შეუძლია, ეს არ შეუძლია ინდივიდს, იმიტომ ინდივიდი როგორც გითხარით, სხვა არაფერია თუ არა ბუნების სპეციფიკური კონკრეტული გამოხატულება. აი ასე ქრისტიანობის ერთ-ერთი მთავარი სწავლება რა არის კიდე, რომ ადამიანი მოწოდებულია გახდომისაკენ, რას გულისხმობს გახდომა? ადამიანი რჩება ადამიანად, მაგრამ იღებს უნარებს და მოქმედებას ღმერთისას. აი აიღოთ ღვთისმშობელი წმინდანები. ღვთისმშობელი წინასწარმეტყველებს ყოველას, ღვთისმშობელი და წმინდანები ყტრეთით აღადგენენ, კურნავენ ადამიანებს. ეს ღვთაებრივი მოქმედება და ღვთაებრივი ენერგიაა. ენერგია ნიშნავს მოქმედებას პერსონალს მეცარებას. მაგრამ ადამიანი რჩება ღვთისმშობელი ადამიანი. ესე არის ადამიანი, მაგრამ მოქმედებს ისე როგორც ღმერთი. ამას ნიშნავს, ეს არის გახდომა ერთ-ერთი. ესე ეს რატომ შეუძლია? რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ ადამიანი არის იმპოსტასი პიროვნებაში. ესე ჩვენ ესე რო თქვა ზოგადად, რა არის პიროვნება? პიროვნება ეს განუმარტავია, ვერ განმარტავთ. პიროვნება არის რაღაცა ინსტანცია, რომელიც არ დაიყვანება ბუნებაზე, არ დაიყვანება ინდივიდზე, მაგრამ ფლობს ბუნების ყველა ძალას, ყველა უნარს და განაგებს მას ფასეულობითად. აი ესეთი უხეშ მაგალითი რომ მოვიყავთ, წარმოიდგინეთ თქვენ მუშაობთ კომპიუტერზე. თქვენ შეგიძლიათ, თქვენ ფლობთ და შეგიძლიათ მოიხვანოთ ყველა უნარი, ყველა ფუნქცია, ოპერაცია, რაც კომპიუტერზე არის, მაგრამ თქვენი დაყვანა არ შეიძლება კომპიუტერზე, სხვა ხართ და კომპიუტერი სხვა. აი რაღაც ესეთია, ადამიანი უფრო მაღლა დგას ვიდრე მისი უნარები და მისი გამოვლინებები. შემთხვევითი არ არის, რომ როდესაც შექმნა ღმერთმა ადამიანი საქმესთან შთაბერა სული. შთაბერა რაღაცა მე გეტყვით რა არის ეს რა იყო. შთაბერა ისეთი რაღაცა, რაც არ არის შედეგი, რაც მატერიალურია, დაბლიდან არის, მაღლიდან მოდის. განსაკუთრებული. ეხლა რა განსხვავება, კიდე რომ ამაზე უყუროთ, რა განსხვავება ბუნებას, ინდივიდსა და პიროვნებას შორის? ბუნება განმეორებადია, მემკვიდრეობითია, ბუნებრივი ჩვენი უნარები გადაეცემა მემკვიდრეობით. რაც ჩვენ ადამიანი საერთოდ ბუნება ამას მემკვიდრეობით ვიღებთ. ასევე მემკვიდრეობით გადაეცემა შეიძლება განმეორდეს ინდივიდი, ინდივიდუალური თვისებები. გამოვლინება. მაგალითად ჩვენ შეიძლება ჩვენ მშობელს გავდეთ მეტყოლების უნარით, სიარულის უნარით და ასე შემდეგ. განმეორებადია ინდივიდი, მაშინ როდესაც პიროვნება არის უნიკალური და განმეორებელი. მისი განმეორება არ შეიძლება ერთადერთია. რატომ? იმიტომ რომ არ არის შედეგი, არ დაიყვანება ბუნებაზე. იმაზე რაც საერთო გვაქვს. უნიკალური და განმეორებელი ეს არის პიროვნების თვისება. ეხლა მე თქვენ გითხარით ადრე, რომ ანტიკურ სამყარო არიცნობდა პიროვნების ცნებას, თუმცა გრძნობდა, რომ ინდივიდის კონცეფცია არ არის თლად სრულყოფილი. მაგრამ არ ჭირდებოდა. ეხლა რატო არ ჭირდებოდა? აი ავიღოთ პლატონის მაგალითი, რატომ მოყვეს ეხლა პლატონი? მეოცე საუკუნის ერთ-ერთმა უდიდესი ფილოსოფოსია, ძალიან დიდი ფილოსოფოსია, უდიდესი არ მაგრამ ძალიან დიდი, უაითხედი. უაითხედი იყო ანალიტიკური ფილოსოფიის წარმომადგენელი. ეხლა ზუსტად დეტალებში არ მინდა ეს რას ნიშნავს, მაგრამ უბრალოდ გეტყვით, რომ ეს ანალიტიკური ფილოსოფია, ეს კაცი უაითხედი თავისი ტემპერამენტით, თქვა ფილოსოფიური გემოვნებით, მისწრაფებით აბსოლუტურად განსხვავებულია პლატონისაგან. მაგრამ მაინც ეს რაღაც დაწერა, რომ
თელიო თანამედროვე ფილოსოფიაო სხვა არაფერი არაა თუ არა პლატონის ფილოსოფიაში შენიშნების სქოლიო. წარმოგიდგენთ რა თქვა. ესე თელი ჩვენი ფილოსოფია რაც ხდება, ეს სხვა არაფერი არაა თუ არა სქოლიო პლატონის ნააზრევზე. შეიძლება ვიხსოვ კაცო ეს რაღაცა გადაჭარბება, ამ რაღაცა აზრი სიმართლე ამაში მაინც დევს. კერძოდ რას გულისხმობდა ეს ყვა იტყვი, რომ ყველა ის თავარი პრობლემატიკა, რასაც ეხლა თანამედროვე ფილოსოფია აკეთებს, მისი არქეტიპი იყო უკვე პლატონთან. ესე იგი, თანამედროვე ფილოსოფიაში არ არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელზეც რაღაცა აზრით არ ლაპარაკობდა უკვე და არ მსჯელობდა პლატონი. წარმოგიდგენიათ, რომ აი პლატონი არის მეფე ფილოსოფიისა, ვინც სწავლობს პლატონს, ის სწავლობს მთელ ფილოსოფიას, არა რაღაც ნაწილს მისას, არამედ აი კარგი სწავლა პლატონისა თითქმის მთელ ფილოსოფიასთან ზიარებას ნიშნავს. აი ასეთ კაცს, აი წარმოგიდგენიათ, ამ ხელა ფიგურა ჩვენი თანამედროვე ეპოქის აი კულტურული და ფილოსოფიური ტერმინოლოგიის თითქმის 80-90% შექმნილია ანტიკურ სამყაროში პლატონის და არისტოტელეს მიერ. და აი პიროვნების ცნება არ ქონდათ, იმიტომ რომ არ ჭირდებოდა პრინციპში და იმიტომ. აი ნავიღოთ ახლა ვთქვათ პლატონის აი გიჩვენოთ მაგალითზე, რომ აი ანტიკურ სამყაროს არ ჭირდებოდა პიროვნების ცნება და მე როგორ მე რატომ შეიქმნა და როგორ მივიდნენ ისტორიულად ქრისტიანები აი პიროვნების ჰიპოსტასის გამოყენება, რატომ გამოიყენეს მაინც და მაინც სიტყვა ჰიპოსტასი და როგორ ჩამოყალიბდა ქრისტიანული შეხედულება პიროვნებაზე. ჩვენ ახლა რა ლაპარაკობთ პიროვნება ვახსენებთ, ხშირად ეს ქრისტიანობის მონოპოლარია. ქრისტიანობა მოიტანა ეს სიტყვა და მისი მნიშვნელობა როგორც გითხარით მანამდე არ არსებობდა. აი პლატონი მაგალითად ადამიანის ინდივიდს აიგივებს მის სულთან. სული არის თავარი ადამიანში პლატონი ამბობს და ამავე დროს ამატებს იმას, რომ ადამიანის სული შედგება სამი ნაწილისაგან. რა არის ეს სამი ნაწილი? ერთი არის გონება, რითაც ჩვენ აზროვნეთ ეს უნარი სულისა, მეორე ეს არის ჩვენი ნებელობა და მესამე ეს არის სულის მესამე ნაწილი, რითაც ემოციური ნაწილია, ეს რაც გრძნობები და ასე შემდეგ. ეხლა თვითონ პლატონი ცოტა განსხვავებული მას ტერმინოლოგიას ხაროს, რა აზრი ეს არის ლაპარაკობს, რომ ჩვენ გვაქვსო გონება, სულის ტიმოთური ნაწილი და აპეტიტური. ეხლა აი გულისხმება ამ უცხო სიტყვებში. ეს ტიმოთის სიტყვის ნიშნავს ბერძნულად აი ღირსება, მრისხანება. ადამიანი ეს ტიმოთური ნაწილი, სულის შუალედური ნაწილი, ეს არის ენერგეტიკული ნაწილი, სულის არის, თას ადამიანი მრისხანებს, სხვას ეჯიბრება, ამბიციურია და ასე შემდეგ. ამას ეძახის ტიმოთური ნაწილი. ადამიანი ვაშკაცი, კარგი ჯარისკაცი, კარგი მეომარი ხდება, აი ამ ტიმოთური ნაწილის გამო პოლიტიკოსები ხდებიან ესეთი ხალხი, ვისაც ტიმოთური ნაწილი არ ძლიერი. ამბიციურია და მესამე ნაწილი ეს არის აპეტიტური, აპეტიტური გადასულია სურვილებზე, აი სურ ალბათ ჩვენ სურვილებს გვინდა ვესწრაფით სიამოვნებას და ასე შემდეგ. აი პლატონი ლაპარაკობს ყველა ადამიანის მთელი მორალი, მთელი პოლიტიკური აზრი, ყველაფერი დაიყვანება აი ამ სულის სამ ნაწილზე. აი მაგალითად ლაპარაკობს, როდესაც ადამიანი თავისუფალი, პლატონი ამბობს, ადამიანი თავისუფალია მაშინ, როდესაც სულის დაბალი ნაწილები ემორჩილება სულის უმაღლეს ნაწილს, ანუ ჩვენი თიმოტური ნაწილი, ნებელობითი ნაწილი და გრძნობადი ნაწილი ემორჩილება გონებას. სამართლიანობაც ესაა, ზუსტად ასე განმარტავს. ადამიანი სამართლიანია, თუ კი მასში აი სულის დაბალი ნაწილი ემორჩილება მის სულის მაღალ ნაწილს. მთელ პოლიტიკურ ცხოვრებასაც ესე აგებს. სახელმწიფოში რა კი სულს სამი ნაწილი აქვს, სახელმწიფოში არსებობს სამი ფენა. და ეს სამი ფენა სამართლიანია სახელმწიფო, თუ კი ყველა ფენას თავისი ადგილი აქვს. დაბალი ფენები ემორჩილება მაღალ ფენას. მთელ ესე, ამას რატომ გეუბნები? მთელი ეთიკა, მორალი, პოლიტიკური ფილოსოფია, თვით შემეცნების ფილოსოფიას დაყვანილი ყავს ამ იერარქიაზე, რომ სულში არსებობს იერარქია. ანტიკურ სამყაროში ყველაფერს აღიქვამდნენ იერარქიულად. ეს პლატონის გამოგონებული არა, ეს ძალიან ღრმა ინტუიციაა. საერთოდ ეს საერთოა ქრისტიანობაში და პლატონთან. ჩვენთანაც ქრისტიანებიც ლაპარაკობენ ამას, რომ ისევე როგორც პლატონის ფილოსოფია, რომ ბოროტება თავისთავად არ არსებობს. ბოროტება ჩდება იქ, სადაც არის არასწორი დამოკიდებულება, ანუ ირღვევა აი ეს იერარქია. ეს ძალიან ღრმა ჭეშმარიტება და ის არ ეკუთვნის არც პლატონს და არ ეკუთვნის თქვათ ანტიკურ ფილოსოფიას. ზოგადი ჭეშმარიტება და აქედან გამომდინარე ვლინდებოდა არამარტო ფილოსოფიაში, არამედ ვლინდებოდა მაგალითად ლიტერატურაში, მითოლოგიაში და ქრისტიანობაშიც. ძალიან ღრმა გამოხატულება აქვს ამ ჭეშმარიტებას. ეგ რა, თავისთავად ბოროტება არ არსებობს, მაგრამ ბოროტება ჩდება, როდესაც ჩდება არასწორი დამოკიდებულება, არასწორი გამოყენება შენი უნარების, ანუ არიცავი იერარქიას. დაბალი უნარები, დაბალი სურვილები მაღლა დგება ვიდრე იმის, რასაც გონება კამახობს, გონება უნდა მართავდეს. აი მაგალითად
ამის ილუსტრაცია მოიყვანთ ერთ ძალიან ცნობილი მითი ანტიკურ სამყაროში. ეს არის მითი პარისის შესახებ. პარისი იყო პრიამოსი მეფე, პრიამოსის შვილი. პრიამოსი იყო მეფე ტროის, ტროას მეფე. და ეს ტი რაღაცა ხდება, ეს მითი ლაპარაკოს ანტიკური სამყაროს მითოლოგია, რომ ოლიმპოს თაზე, სადაც ძველი ბერძენები ღმერთები ცხოვრობდნენ, ეს მითია. არის ქორწილი და ყველა ღმერთი დღესასწაულობს და არ დაპატიჟეს ერთი ქალღმერთი, რომელიც არავის არ უყვარს, ეს არის შურიზების ქალღმერთია. ეს შურიზების ქალღმერთი გაბრაზდა და შური რო ეძიებია ღმერთებისთვის, მოინდომა მათ შორის შუღლი ჩამოაგდა ოქროს ვაშლი, შეაგორა ქორწილში და ამ ოქროს ვაშლს ეწერა, რომ ეს ყველაზე მშვენიერს ეკუთვნისო. ეხლა სამი მთავარი ქალღმერთია ბერძნულ პანთეონში, ეს არის ჰერა, ზევსის მეუღლე, ზევსის არის ყველაზე დიდი ღმერთი. მეორე ეს არის ათინა და მესამე არის აფროდიტე. ეს სამი ქალღმერთი განასახიერებს ადამიანის სულის სამთვისებას. ეს ჰერა არის, როგორც გითხარით, დედოფალი, ანუ ცოლი ზევსისა და განასახიერებს აი ჩვენ ამბიციურ ნაწილს ადამიანის სულის ასეთა ჩვენ ვესწრაფით სხვასხვა ჯობოთ და სხვაზე დომინაცია. ათინა არის გონიერების ქალღმერთი. გონებას განასახიერებს და აფროდიტე ყველამ იცით, ეს არის სიყვარულის ქალღმერთი, განასახიერებს ყველაზე დაბალს, სულის ყველაზე დაბალ ნაწილს, იქ სადაც სრულები მეფობს. და ეხლა ეს სამ ქალღმერთს უნდა რომ ეს ვაშლი თავიანთი იყოს და პრეტენზია აქვს, ეს ვაშლი მე მეკუთვნის, იმიტომ ყველაზე მშვენიერი ვარ მე და ეს ძალიან დელიკატური პრობლემაა. ეხლა და ზევსს არ უნდა რომ ამაში ჩაარიოს ეს სამი ქალღმერთი გადაინტეროს, ამიტომ რაც გააკეთებს, ადამიანს გადააბარებს ამ არჩევანს. ეს არჩევანი უნდა გააკეთოს მეფე პრიამოსის შვილმა პარისმა და გააგზავნის ჰერმეს თავის ღმერთს და აი ამ სამ ქალღმერთს და მოკროს ვაშლი და პარისს ეკითხებენ, აი შენ ამოიჩია ამ სამი ქალღმერთიდან რომელია ყველაზე მშვენიერი და მიეციე ეს ოქროს ვაშლი. ეხლა ეს ქალღმერთები რაღაცას პირდებიან ამ პარისს, თუ მე ამირჩევ ჯილდოს მოგცემ. ეხლა რას დაპირდებია? თითო ქალღმერთი პირდება იმას, რის რა უნარსაც განასახიერებს. ათინა ეუნება გონიერების ქალღმერთია, თუ კი მე მომცემ ამ ოქროს ვაშლს, მოგცემ ისეთ სიბზნეს, რომელიც არასოდეს არავის არ ქონია და სულ გამარჯვებული იქნები, ძლიერი იქნები, ძენი იქნები. ჰერა ეუბნება, რომ ეს ძალაუფლების ქალღმერთია, ხო, მეუბნება, თუ კი მე მომცემ ამ ოქროს ვაშლს, მოგცემ მთელ აზიაზე გაგაბატონებ. აფროდიტე სიყვარულის ქალღმერთია, სიამოვნების და ეუბნება, რომ თუ კი მე მომცემ ამ ოქროს ვაშლს, შენი ცოლი იქნება ყველაზე ლამაზი ქალი, რაც კი ახლა არსებობს, და ეს ქალი არის ელენე, რომელიც იყო ცოლი სპარტის მეფისა, აი მენელაოსის მის ცოლი. და ეს გააკეთებს, ყველაზე ცუდ არჩევანს გააკეთებს პარისი, აირჩევს უნდა რომ ცოლად ხავდეს ყველაზე ლამაზი ქალი. ეს ყველაზე უჩქო არჩევანია, თუ კი წარმოიდგინე შენ ადამიანი, რომელიც მთელ აზიას განაგებს ან დაუმარცხებელი მხედამთავარი, ემას არ შეუძლია ყველაზე კარგი ცოლი მოიყვანოს, მაგრამ გააკეთებს ცუდ არჩევანს, აირჩევს აი ელენეს, რომელიც არის სპარტის მეფის ცოლი, ამას მოყვება ომი და დაინგრევა, გადაიწვება ტროა. აი ეს იგავი რას ლაპარაკობს. აი უსაფრთხო იმას, რაც მე გითხარით პლატონს, რომ ადამიანს უბედურება და კატასტროფები მოდის იმის გამო, რომ არასწორად იყენებს მის უნარებს. სახარებაშიც იგივე არ არის? სახარებაში არის ორი სცენა, სადაც ყველაზე ბიბლიაში, წმინდა წერილში, კარგად ჩანს ანატომია ცოდვისა, ცოდვა რა არის, როგორ ასხმებს და როგორ მოდის. ბატონო, ეს ორი სცენა არის: ერთი უფლის სწუნება, სტელობა უფლისწუნებისა უდაბნოში, და მეორე ეს არის ადამის და ევას სწუნება სამოთხეში. რატომ ეს ორი სცენა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მასწუნებელი, ეს სატანა, დგას ორი უმანკო არსებების წინაშე. ადამს და ევას ჯერ ცოდვა არა აქვს, უმანკო არსებები არიან და ასე უფალი უცოდველია. აი დააკვირდით, როგორ პირველი ფრაზა რა არის, როცა ადამი და ევა დაეცემა, დაუჯერებს ევა სატანას და რა ხდება ამის შემდეგ? ბიბლია რას ამბობს? შეხედა ნაყოფს, აკრძალულ ნაყოფს და თქვა: სასიამოვნოა საცქერად, კარგი, პერიფრაზირებას ვაკეთებ, კარგია საჭმელად, გამატოლებს ღმერთთან და მეცოდინება რა არის ბოროტი და კეთილი. აი ეს სამი ნახეთ, ეს არის აქ მიუთითებს ამ სულის სამ ნაწილზე. ეს დასანახავად და საჭმენად სასიამო კარგი, ეს არის სთუნება, სულის დაბალი აპეტიტური ნაწილის, ესე არ არის? აი ღმერთთან გატოლება, ეს არის სტიმოთური ნაწილის და აი
კეთილის და ბროტის მოპარვა არასწორი გზით სწავლება მიღება ამისა, ეს არის თუნება გონებისა. ესე ქრისტიანობაც ამას ლაპარაკობს, რომ ცოდვა ჩნდება იქ, როდესაც არასწორი გამოყენება ხდება ჩვენი სულიერი უნარებისა. უფალთანაც ესეა, უფალს როფალს როგორ უპირებს თუნებას სატანა, ჯერ ეუბნება, რომ ეს მთელი უდაბნოს ქვები გადააქციენ პურად, ეს ნაყრავანებით ასტუნებს, რა თუნდა უფალს ყველა რაც უდაბნოში ქვებია მის პურად გადაქცევა. მეორე დაანახებს მთელ სამყაროს და პირდება, რომ ამ სამყაროზე გაგაბატონებ. ეს არის ეს ამ პარტავნების სურვილი. ნუ ყველაფერი ხელში ჩაიგდო და მესამე ეს არის გართობა, აიყვანს ტაძრის თავზე და უნება გადახდეს შეამოწმე ღმერთ. ეს არის ფუჭი ცნობის მოყარეობა. ესე და ხედავთ რა ხდება. ესე ქრისტიანობაში და თვით ანტიკურ სამყაროში იმისათვის რომ დახატო რა არის, იმისათვის რომ აჩვენო რა არის ბოროტება, რა არის სიკეთე, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, როგორ უნდა იყოს სწორი პოლიტიკური, მორალური, ეთიკური ცხოვრება, ჭირდება მხოლოდ ამხოლოდ ილაპარაკოს სულის უნარებზე და როგორია მათი სწორი მოქმედება. საერთოდ არ ჭირდება პიროვნების ცნება. პიროვნების ცნება საჭიროა იქ, სადაც ადამიანის გახრთობაზეა საჭირო. აი ჩვენ ამას ნახავთ მე რწმენა რას გულისხმობ. როცა საჭიროა ადამიანმა დაძლიოს საკუთარი ბუნება და ამაღლდეს ღვთისაკენ. აი სადაც ეს პერსპექტივა ჩდება, იქ არის აუცილებლობა ადამიანის პიროვნების ცნების. ხა ჩვენ რომ გითხარით ალექსის დასაწყისში, რომ ქრისტიანებთან დადგა, აუ ქრისტიანი ღვთისმეტყველებს დაუდგა ამოცანა გამოეძერცათ ახალი სიტყვა პიროვნება, რომელიც მანამდე არ არსებობდა. და დაიწყეს სქერა, გასიტყვა ამოერჩი და აღმოჩნდნენ საოცარი ფაქტის გარეშე, რომ აი ანტიკურ სამყაროს პიროვნების ცნება რა აქვს. ეხლა რამოდენიმე სიტყვა იყო კანდიდატი პიროვნების ადგილზე დამდგარი ძველი სიტყვებიდან. ერთი ყველაზე ბუნებრივი ეს იყო პროსოპონი. პროსოპონ ნიშნავს სიტყვასიტყვით ნიშნავს იღავს. მოდი ბერძნები პროსოპონს ეცახნენ რას? ამ სახიოვე ძველი ბერძნული თეატრი იყო ერთის ან ორი კაცის თეატრი. ერთი კაცი გამოდიოდა ხან ერთი ნიღაბით, ხან მეორე ნიღაბით, აი მასკას რო ეძახიან და თამაშობდა სხვადასხვა გმირს, ტრაგიკურს და კომიკურს და ასე შემდეგ. თამაში აი ფიქსირად ამ პიროვნების კონტექსში ძველი ბერძნები ხმარობდნენ აი ამ პროსოპონს. რაც თქვა ლათინურად იგივეა პერსონა სიტყვასიტყვის ნიშნავს, საიდანაც ხმა გამოდის. ანუ ნიღაბი იქაც თეატრში იყენებდნენ. ესე ნიღაბი უფრო ეს არის არა არსებითად შეხარ, არამედ როგორც ვინდები, როგორც ხედავენ. ეს ძალიან საშიში სიტყვა იყო ღვთისმეტყველებისთვის, რატომ? იმიტომ რომ მაშინ არსებობდა გავრცელებული იყო ერთ-ერთი ასეთი ერესი, საბელიანიზმის ერესი. ხა საბელიანიზმის ერესი რას გულისხმობს? რას ამბობს, რომ ღმერთი არის ერთი, მაგრამ ეს ერთი ღმერთი სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვა ფორმით ეცხადებოდა კაცობრიობას. აი მაგალითად, ძველახმაში ეცხადებოდა როგორც მამის სახით, შემდეგ ეცხადებოდა როგორც ზისახით ახალახმაში და ეკლესიაში მოქმედებს როგორც სული წმინდა. არსებითად ერთია, მაგრამ სხვადასხვანაირად ჟღავდება. აი როგორც მაგალითად სახიობმა ერთ დღე შეიძლება ითამაშოს მოხუცი ადამიანის როლი, მეორე დღეს ახალგაზრდასი, მესამე დღეს გენერლის და ასე შემდეგ. ერთია მსახიობი, მაგრამ ვლინდება და თამაშობს სხვადასხვა როლს იღებს. აი ესეთი ერესი იყო, ამიტომ არ შეიძლებოდა მიღება აი ამ ტერმინისა. ესე რომ გამოიყენებინათ პიროვნების აღსანიშნავად სიტყვა პროსოპონ, მიუღებელი იყო, საშიში იყო ძალიან. ამიტომ დაიწყეს ზებნა სხვა სიტყვისა და ნახეს სიტყვა ასეთი იპოსტასი. იპოსტას იყენებდა არისტოტელე. და რას ნიშნავს ახლა როგორ იყენებს სიტყვა იპოსტას არისტოტელე, რა კონტექსში იყენებდა, რატომ აერჩიეს მაინდამაინც ეს სიტყვა ქრისტიანებმა, რა ქონდა კარგი აი ამ ცნებას. ჩვენ ეს არისტოტელე იყო მოწაფე პლატონის. ძალიან ბევრი რამ აიღო პლატონისგან, თუმცა მათ შორის ფუნდამენტალური სხვაობაც იყო. აი მაგალითად რა, ერთ შორის მნიშვნელოვანია ეს განსხვავება ნახო. პლატონი ლაპარაკობს, რომ არსებობს ადამიანური ბუნება, რაღაც იდეალური ადამიანური ბუნება, რომელიც სადღაც არსებობს. და ყველა კონკრეტული ადამიანი, ეს არის ანარეკლი, აჩრდილი აი ამ სრულყოფილი ადამიანური იდეის ბუნებისა. ეხლა ეს სიტყვა იდეა ცოტა მასწავლებელია, შეიძლება არასწორ გზაზე წავიყაროს. იდეა ჩვენთვის რა არის? იდეა ეს არის ჩვენი გონების პროდუქტი, რაღაცას მოიფიქრებს გონება და შექმნის იდეას. პლატონთან იდეა ამას ამნიშნავს. პლატონთან იდეა მოდის სიტყვა აიდოს. აიდოს ეს არის
არის ის რაც განწყვეტადია მისი დანახვა მხოლოდ გონების თვალით შეგიძლია არ ჩანს გზნობიერი თვალით მაგრამ ჩანს მხოლოდ გონიერი გონების თვალით ინტელექტით ესე პლატონი ამბობს არსებობს სადღაც ადამიანური ბუნება რომლის განწყვეტა ჩვენ მხოლოდ გონების შეგვიძლია და ყველა კონკრეტული ადამიანი სხვა არაფერი არაა თუ არა დეფექტური დამახინჯებული აჩრდილი აი ამ სრულყოფილი ადამიანობის ასე რას ამბობსო თითეული კონკრეტული ადამიანი დეფექტურად არასრულად დამახინჯებულად ასახავს იმ იდეალურ ადამიანს რომელიც ფორმას რომელიც იდეას სადღაც არსებობს აი მისი მოწაფე არისტოტელე ცოტა სხვანაირად ფიქრობს. არისტოტელი ამბობს, რომ ეს ადამიანის ფორმა, იდეა არსებობს მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ ადამიანში. ახლა რა განსხვავებაა პლატონთან? თუ პლატონი ლაპარაკობს, რომ ყველა კონკრეტული ადამიანი ეს არის დამახინჯება იმ იდეალური ადამიანის არქეტიპისა, არისტოტელი ლაპარაკობს არა, ყველა კონკრეტული ადამიანი მთელი სისავსით ფილოსოფიით შეიცავს ადამიანურ ბუნებას. ჩვენ უბრალოდ გამოხატულება გვაქვს სხვადასხვა, მაგრამ კონკრეტული, ყველა კონკრეტული ადამიანი მთელი სისავსით შეიცავს ადამიანის ბუნებას. აი, ნახეთ არისტოტელესიანს. უსია ეს არის აი არსი ზოგადად, აი ადამიანური ბუნება და იპოსტასი ეს არის ადამიანური ბუნების კონკრეტული მყოფობა კონკრეტულ ადამიანში. გადავა. აი ეს ძალიან კარგი ცნება ღმერთის პიროვნების გასამარტოვად. რატომ? აი, კაბადოკელი მამა მაგათ თქვენს რომ იპოსტასი არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ცნება ღმერთის პიროვნების გასამარტოვად. რატომ? იმიტომ იპოსტასი სამ ეს ჩვენი ქრისტიანული ღმერთის სამივე პირი მამა, ძე და სული წმინდა მთელი სისავსით შეიცავს ღვთაებრივ ბუნებას. ამიტომ აიღეს ეს სიტყვა იპოსტასი. მე ეს არისტოტელესთან ეს იპოსტასი არის ძალიან ფუნდამენტალური ცნება, ძალიან ბევრ ადგილზე მსჯელობს და ჩააყალიბებს თვისებებს იპოსტასისას. და ახლა ნახოთ სამი ძირითადი თვისებას გამოყოფს არისტოტელე. სხვებიც არის, მაგრამ ჩვენ სამი გამოვყოთ და ეს სამი თვისება ძალიან ბევრი სფერია ქრისტიანული თვალსაზრისითაც. აი პირველი თვისება რა არის? აი ავიღოთ ადამიანი, ჩვეულებრივი ადამიანი. ადამიანის გარეგანი გამოხატულება ხო იცვლება გამუდმებით და არისტოტელი ამბობს იპოსტასი ის არის რაც მუდმივი რჩება მასში. აი ნახეთ ავიღოთ მაგალითი მისი მოწაფის თქვა ალექსანდრე მაკედონელის. ალექსანდრე მაკედონელი როცა პატარა იყო უსუსური. პატარა ბავშვი იყო, არ შეეძლო ლაპარაკი, არ შეეძლო გადაადგილება, არ ქონდა ძალა ხელში დაეჭირა რაიმე და ასე შემდეგ. მაგრამ გავიდა 30-ეული წელი, აი როცა 30 წლის გახდა, ამ კაცმა დაიყო მთელი მსოფლიო, ერთ-ერთი ყველაზე ძლევამოსილი კაცი იყო. დადიოდა სხვანაირად, ლაპარაკობდა სხვანაირად, ქონდა უზარმაზარი ძალა უფლება. გარეგანი გამოხატულება თითქმის რადიკალურად ისე შეიცვალა, ვერ იცნობდი, მაგრამ მაინც ხო მასში დარჩა რაღაცა მუდმივი. აი მაგათ მუდმივი რა ადამიანს ჰქონდა ამ ალექსანდრე მაკედონელს ჰქონდა ყოველთვის თალიმი სიცოცხლის მანძილზე თვით შემეცნება რომ ის ალექსანდრე მაკედონელი აი ეს არის ვთქვათ იპოსტასი. ესე იპოსტასი რა არის? იპოსტასი მაგალითად ეს არის არ დაიყვანება ამაზე მაგრამ როცა ჩვენ გვინდა მიუთითოთ იპოსტასე ვთქვათ ილუსტრაციისთვის შეიძლება ვთქვათ ეს არის მახსოვრობა ეს არის ჩვენი თვითახმა ჩვენი აზროვნება და ასე შემდეგ თუმცა არ დაიყვანება ამას არც მახსოვრობაზე, არც აზროვნების უნარზე, არც ფასეულობათა სისტემაზე. აი თუ კი ჩვენ მიუთითებთ რა, ვითი შეიძლება მივახვედროთ ადამიანს რა არის იპოსტასი, პირველ სკოლის ამას ვიტყვით, რომ ეს არის მისი ღირებულებათა სისტემა ადამიანის და მისი მახსოვრობა, მაგრამ ამაზე კიდევ ვიმეორებთ, არ დაიყვანება, პიროვნების განმარტება პრინციპულად შეუძლებელია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მე ვიტყვით რატომ. აი არ დაიყვანება, იმიტომ მაგალითად ეს მაგალითი ავიღოთ, იყო ერთი ძალიან დიდი ფიზიკოსი ლანდაუ, ერთი ძალიან დიდი ფიზიკოსია რუსი, ლევ ლანდაუ და მოუვიდა მე ეს ავარია და დაავიწყდა აბსოლუტურად ყველაფერი. დაავიწყდა მთელი ეს უზარმაზარი ერუდიცია, რაც ფიზიკაში ჰქონდა. მაგრამ პიროვნება ხო დარჩა მაინც. იყო ეს თვითონ ისწრა რომ ლანდაუ იყო, თუმცა ახამდე არც ნათესავები აღარ ახსოვდა, არც არ ახსოვდა მისი არახსოდა მისი სახელი და გვარი, არახსოდა ის რაც აქამდე ისწავლა, მაგრამ შეგზნება იმისა რომ ადრე არსებობდა, მერე მოუვიდა ავარია და დაავიწყდა რაღაცები ამის კონტექსტში. ეს პიროვნება შენარჩუნდა. ან ავიღოთ მაგას შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ღირებულებათა სისტემა, თქვათ არ არის მორწმუნე, გახდა ქრისტიანი, არ ბუდისტი, არ რაღაცა სხვა რელიგიის მიმდევარი და შეეცვალა ღირებულებათა სისტემა, მაგრამ პიროვნება ხო რჩება. ესე ჩვენ რაღაცას პიროვნებაზე მიუთითებთ, რაღაცა ძირითადი თვისებებია, რომელსაც გააცნობთ პიროვნება, მაგრამ მასე არ დაიყვანება.
რაღაცა მუდმივია. არის ჩვენში რაღაცა მუდმივი. ეს იმას ის რომელიც განაგებს ჩვენს უნარებს, ჩვენს არსებას, მაგრამ არ დაიყოლება მას. მეორე თვისება რა არის? ჰოლისტური. ასე ვთქვი, რას ნიშნავს ეს ჰოლიზმის თვისება? მაგალითად, პლატონმა, არისტოტელემა, სხვა ანტიკურ სამყაროში იცოდნენ ერთი რაღაცა, რომ თლიანი არ არის უბრალოდ მექანიკური ჯამი ნაწილებისა. აი მაგალითად, ავიღოთ კატა, ან ადამიანი. აი კატა რო დაჭრა ნაწილებად, არც კატა, არც მისი კუდი, არც მისი ფეხი, არც მისი თავია და ასე შემდეგ. რო დაჭრა და მერე შეერთო, კატა აღარ გამოვა. თლიანი არის უფრო მეტი, ვიდრე მისი ნაწილი და არ დაიყვანება ეს თლიანი მის ნაწილებზე. ამას ქვია ჰოლიზმი. იგივე თვისება აქ პიროვნებას ეს რას ნიშნავს, რომ პიროვნების განმარტება არ შეიძლება და არ შეიძლება დაყვანა ჩვენს უნარებზე. აი მაგალითად რას ნიშნავს ეს? რომ ქრისტიანობა ლაპარაკობს, რომ პრინციპულად შეუძლებელია განმარტო პიროვნება. და აქედან გამომდინარე შექმნა კლიშე რა არის ადამიანი. აი თუ აგარ ადრე სტილობენ ადამიანი განემარტათ რა არ და პიროვნება, ამბობენ რომ ადამიანი ეს არის ჰომო საპიენს, ანუ მოაზროვნე არსება. ეს განმარტება არასწორია. თუ რა გამოვა? პატარა ბავშვი, რომელსაც შეიძლება აზროვნების უნარი არ აქვს განვითარებული, ან ჩანასახია მუსლში. თქვა, არ კიდე მოხუცი ადამიანი, ძალიან მოხუცი, რომელსაც დაკარგა აზროვნების უნარი, ეს არ არის პიროვნება. ან თუ განვარტათ, რომ ადამიანი ეს არის ჰომო მორალის, ანუ მორალური არსება, ესეც არასწორია, იმიტომ შეიძლება პატარა ბავშვი მორალური გზნობა არ აქვს. ან შეიძლება მოხუცი დემენციის შემდეგ ეს აღარ კონდეს. ქრისტიანობა ლაპარაკობს, რომ მორალი გაცილებით უფრო დიდი, ადამიანი გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე მისი უნარები. უფრო გითხარით ეს მაგალითი, ადამიანი უფრო აი ჩვენი მას გავს, აი როგორი ქრისტიანული შეხედულება როგორია უფრო სწორი, რომ ეს არის რაღაცა ინსტრუმენტი. აი მაგალითად რო წარმოვიდგინოს სული და პიროვნება ეს იყოს პაგანინი და სხეული იყოს სკრიპკა. სკრიპკა რო დამახინჯდეს სიმების დააწყოს, ერთი სიმიც რო დარჩეს, თქოს პაგანინი დაუკრავს. ადამიანიც ესე, ჩვენი სული, ჩვენი პიროვნება უფრო მაღლა დგას, ვიდრე ჩვენი სხეული, ჩვენი უნარები, თვით ჩვენი აზროვნება და ასე შემდეგ. არ დაიყვანება მას. აბას ატომა აქ მნიშვნელობა, ჯერ ესეთი ერთი რომ პიროვნებას ვერ განმარტავ, მეორე წინათ ქრისტიანული თვალსაზრისით როგორი მნიშვნელობა აქვს? სინანული შესაძლებლობას იძლევა. თუ კი ადამიანი არ დაიყვანება მის უნარებს და მის უნარებს და უნარებზე, არც მის საქმეებზე არ დაიყვანება. ესე ადამიანს შეუძლია თქვას, რომ მე არა ვარ ის საქმეები, რაც გავაკეთე. შემიძლია მათგან დისტანცირება გავაკეთო და შევიცვალო. ესეთი რაღაცა მაგალითად არ შეიძლება ბუდიში, თუ ბუდის არა აქვს პიროვნების ცნება. კარმა ზუსტად ამას ნიშნავს. კარმა ეს არის კანონი, რომელიც გეუბნება, რომ შენს მიერ ჩადენილ საქმეებს შეუძლია შენზე გაბატონება და მოქმედება შენზე. იქ სინანული ცნება არ არსებობს, თუ არ შეგძლია დისტანცირება შენი გაკეთებული საქმე. შენ იგივე ხარ, რაც შენი უნარები და შენს მიერ გაკეთებული საქმეები. მესამე, ის რომ ადამიანი არ დაიყვანება მის ბუნებაზე და მის უნარებზე, აქედან გამომდინარეობს, რომ როდესაც ადამიანი მოკვდება და სხეულს დაკარგავს, მაინც ინარჩუნებს პიროვნებას და ქრისტიანობა ლაპარაკობს, რომ შემდეგ ახალიცა, ახალი დედამიწა შეიქმნება, შეიქმნება ახალი სხეული, მაგრამ პიროვნება დარჩება იგივე. ქრისტიანობა გელაპარაკობს, რომ შენ პიროვნებას ყოველთვის ინარჩუნებ. მაშინაც კი, როდესაც განიხვდება ადამიანი, ყველაზე მაქსიმალურად მიუახლოვდება ღმერთს, მაშინაც მისი პიროვნება ნარჩუნდება, ეს არ იყო თქვა ბერძნებთან ბერძნულ სამყაროში. იქ ადამიანი იკარგებოდა ღმერთში. როგორც ქვია, ანტიკურ სამყარო პიროვნება არის და ქონდა მარტო ინდივიდი. და ნეოპლატონიკოსები რას ლაპარაკობენ? პროტინი, როდესაც ადამიანი წარემატება სულიერად ძალიან, ჩაიკარგება ღმერთში, დაიკარგება ეს მისი ადამიანობა, ინდივიდუალობა და ჩაიფლობა ღმერთში მთლიანად. ეს ყველგან ხდება, სადაც არ არსებობს პიროვნების ცნება და გახდობის ცნება. ჩვენ ხო, მესამე ელემენტი რა იყო? არისტოტელე ლაპარაკობს, რომ ტელეოლოგია არსებობს. ტელეოლოგია რას ნიშნავს? აი უბრალოდ რო ვთქვა, ყველაფერი რაც არსებობს ამ სამყაროში გააჩნია თავისი მიზანი, ამ მიზნისაკენ მიდის. აი ესეც ქრისტიანული იდეა თავისი არსი და გადმოიღეს ქრისტიანმა ამ პიროვნების ცნებისთვის. წმინდა მამები ლაპარაკობენ რას? ადამიანი უფრო მეტია ვიდრე არის, ხო თქვი, პარადოქსული ფორმულაა. რაღაც გრიგოლ ნოსელი გამუდმებით ლაპარაკობს სხვა წინდამამები, რომ ადამიანის მოვალეობა საკუთარ თავს გადაამეტოს, გადააჭარბოს, ამაღლდეს საკუთარ თავს. რატო? ჩვენი ტელეოლოგია რა არის? ჩვენი მიზანი ეს არის ადამიანი განიხვთოს, მიიღოს ღვთაებრივი უნარები და მართოს ღვთაებრივი უნარები და ღვთაებრივი მოქმედება ისე როგორც ღვთისმშობელი აკეთებს. ამიტომ ადამიანის მოვალეობა საკუთარ თავს
გადააჭარო, შეინარჩუნო საკუთარი ადამიანობა, საკუთარი პიროვნება, მაგრამ მიუახლოვდეს ღმერთს და მართოს ღვთაებრივი უნარები და ღვთაებრივი მოქმედებები. ეს არის ყველაზე, ეს არის წმინდად ქრისტიანული პერსპექტივა. სხვა რელიგიაში ესეთი რაღაც არ არსებობს. სხვაგანაც არის თეოზისის ცნება, მაგრამ როგორც გითხარით, ანტიკურ სამყაროს იყენებდა თეოზისს, მაგრამ ფუნდამენტალური სხვაობა იქ რა არის, რომ იქ პიროვნება ადამიანის ინდივიდი არ ნარჩუნდება, ითქვიფება ღმერთში, ისე როგორც ერთი წვეთი თაფლი გაითქვიფება მაგალითად ოკეანეში და არ დარჩება იქ არაფერი. ეს ფუნდამენტალური სხვაობა. რატი ქრისტიანობას აქვს ეს გახვთობის იდეა? ამიტომ არის ქრისტიანობა უპირველეს ყოვლისა რწმენის რელიგია. აი დააკვირდით, მუსულმანს რო კითხო, ყველაზე მთავარი სიტყვა მუსულმანთა რა არის? მუსულმანთა ყველაზე მთავარი სიტყვა ეს არის მორჩილება. მუსულმანი ამას ნიშნავს. ღმერთი არის სტრატეგიული მაღალი, არავითარი კავშირი არ არსებობს ღმერთსა და ადამიანს შორის, იდეათ მაღალია ღმერთი და ერთადერთი რაც ადამიანს შეუძლია გააკეთოს, ეს არის უსიტყვო მორჩილება შემოქმედის სადმე. ბუდიზმის მთავარი სიტყვა რწმენა არ არის, თუმცა ბუდიზმის მთავარია ცოდნა, შენ უნდა იცოდე, რომ ადამიანი ღმერთია, უნდა ეს ცოდნა აღადგინო. ბუდიზმი და ბუდიზმი, ეს ინდუიზმი ამას ლაპარაკობს, ბუდიზმი არა, ინდუიზმი ლაპარაკობს, რომ ყველა ადამიანი მძინარე ღმერთია, დაავიწყდა, რომ ღმერთია და ეს უნდა გაიხსენო. ბუდიზმი ლაპარაკობს, რომ ითქვათ ილუზია, პიროვნების არსებობა, ღმერთის არსებობა და ცოდნა. ინდუიში და ბუდიში მთავარია ცოდნა, მხოლოდ და მხოლოდ ხას წმენას ვინც უსვავს ხას, ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანობის ყველაზე ფუნდამენტალური ცნება ესა. აი დააკვირდით უფალი როგორ აქებს ვინმეს. ელაპარაკება რა განათლებული ხარ, რა ჭკვიანი ხარ, რა არისტოკრატი ხარ, როგორ კარგად გიცხოვრი, არავის არ როცაც უფალი აქებს ვინმეს, აქებს რწმენას. ხომ აი ესეთი რწმენა ვერ ვნახე როგორც ასის თავშია, როცაც აქებს პეტრეს, აი ის ახალ კურთხეულს ხოლმე ეს გამოგიცხადა არასულმა, არამედ ღმერთმა. როდესაც ვინმეს აკრიტიკებს, ელაპარაკება, რომ შეხარ ურწმუნო, ცირედ მორწმუნე. ეს ყველაზე ფუნდამენტალური ცნება. ქრისტიანი განისაზღვრება უპირველეს ყოვლისა მისი რწმენით. და რა კონტექსტში, ხო ძალიან საინტერესოა, რა კონტექსტში იყენებს უფალი სიტყვა რწმენას, როდის აქებს ვინმეს და როდის აკრიტიკებს. აი, უჩემ ახსენე, პეტრე როდის შეაქო? როდესაც პეტრემ უთხრა, რომ შეხარ ზეხვთისა, ანუ ფაქტიურად აღიარა ღმერთად. აი რო ეკითხება, რას ლაპარაკობენო ჩემ ზოდა, ზოგიერთი ლაპარაკობს, რომ შეხარ იოანე ნათლისმცემელი, ზოგი ლაპარაკობს, რომ შეხარ ელია, ზოგი ლაპარაკობს სხვადასხვა. პეტრეს ეკითხება, შენ რას ფიქრობ, მე ვინა ვარ? და ეტყვის, რომ შეხარ ზეხვთისა. ეს ებრაელისთვის ზეხვთისა ნიშნავდა, რომ ღმერთის ბუნების ეს სიტყვა ფილოსოფიური ბუნება, როგორც უნარების ერთობლივა ებრაელს არ ქონდა, როდესაც ებრაელი ლაპარაკობს, რომ შენ ხარ ზეხვთისა, ანუ ღმერთის ბუნება გაქვს. ამიტომ აი იესო ქრისტე ამბობს, მე ხარ ზეხვთისა, ხარ ზეკაცისა. რომ ლაპარაკობს, რომ მასში არის ღვთაებრივი ბუნება და ადამიანურიც. ესე პეტრე აღიარა, რომ მის წინ მდგომი იესო ქრისტე არის ღმერთი. ეს ისიც რას ნიშნავდა? სუპათი რაციონალური რაღაცა იყო. ებრაელი არა იმას კი არ ეთქოდა, რომ ქრისტე რომელსაც დადიოდნენ, შეურაცხყოფდნენ, ხანდახან შიშით იერუსალიმშიც არ ადიოდა, ჩუმად ადიოდა, რომ არ დაენახათ, ხო? ესეთი ადამიანი ლაპარაკობს, რომ მე ვარ ღმერთი. ებრაელს იმდენად ეშინოდა ღმერთისა, რომ არათუ მასთან შეხება, ახლოს დანახვა, მისი სახელის ხსენებაც კი არ შეეძლო, მხოლოდ ბრდელ თავარ შეეძლო ისი წელიწადში ერთხელ ღმერთის სახელი წარმოეთქო. აი მაგალითად იახვე მე ვარ რაც გულისხმობს. თქვენ ერთი საოცარი სცენაა სახარებაში, როდესაც დასაჭერად მიდიან იესო ქრისტეს გეცემანის ბაღში. იესო ქრისტე ადგება და მე ვარ იტყვის და ყველა დაემხობა. პირქვე დაემხობიან ჯარისკაცები სინედრიონის რა, თუმცა წარმოთქვა ეს საკრალური სიტყვა სახელი მე ვარ იახვე. და იმდენად ეშინოდა ებრაელს აი ამ სახელის წარმოთქვა, პირქვე დაემხო მიწაზე, სალამ აიყვა. და წარმოგიდგენთ, აი ასეთ კონტექსტში, რასაც უსარმაზარი გაცდა აქვს სიშორისა ებრაელ ადამიანს, ებრაელი ღმერთისა, ამ დროს ლაპარაკოს, აი ჩემ წინ მდგომი ადამიანი, რომელიც ჭამს, ტირის, იღრება, ძინავს, ეს არის ღმერთი. პეტრეს როდის ეუნება, ცირეთ მორწუნე ხარ, როდესაც წყალზე ვერ გადის, უნდა დაინახეს, უფალი ზღვაზე მოდის და თქვის გამოიარე წყალზე და დაეჭდება პეტრე, როგორ შეიძლება ადამიანი წყალზე გაიაროს და მაშინ თქვის ურწმუნო ხარ.
ეთყვის მართას და მარიამს ურწმუნები არიან, რომ სადაც 4 ძლის ხარს მისი ძმა მკვდარია და არ ჯერა რომ ის შეიძლება კვერცით აღდგეს. ესე წმენაში დაასგულისყოს უფალი რომ ადამიანს უნდა ჯეროდეს, რომ ადამიანი მიიღებს და გააკეთებს იმას ღმერთის შეწედით, რაც მისი ბუნებისათვის აბსოლუტურად შეუძლებელია. გადააბიჯებს ადამიანი მისი ბუნების საზღვრებს და მიიღებს ღვთაებრივ უნარებს. ის რასაც ღმერთის შესაძლებელია, გახდება საკუთრება ადამიანისა, როგორც ისე რომ ადამიანი თავის პიროვნება შეინარჩუნებს. თქვენ ყველას გაგიგიათ, რომ ქრისტიანობა ეს არის აღდგომის რელიგია. ყველაზე კარგი განმარტება ქრისტიანობისა ესაა, რომ ქრისტე კვეთით აღდგარი ღმერთის რელიგიაა. განკაცდა ღმერთი, მოკვდა, ჯვარს ეცოდა, აღდგა კვეთით. და ამიტომ ამას რატომ გელაპარაკებით, რომ აი არსებობს აღდგომის ხატი, რომელიც არსობრივად გამოხატავს ქრისტიანობის სწავლებას, სულს და მის არს, ყველაზე ღრმად გამოხატავს. სათოთ ხატები არის ორი ტიპის. არის ილუსტრაციული ხატები და არის სიმბოლური ხატები. ილუსტრაციული ხატი კარგად გამოხატავს რაღაცა ისტორიულ რეალობას, აი მაგალითად აი ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანება, თქვა იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთა და ასე შემდეგ. ეს ხატი არის სიმბოლო, მაგრამ ილუსტრაციული ნაწილიც არის, თქო ხატი სულიერი თვალსაზრისით გადმოსცემს იმას, რაც ისტორიულად მოხდა. აღდგომის ხატი წმინდად სიმბოლური ხატია, ილუსტრაციული არაა, იმიტომ რომ ხატი არ შეიძლება ცრურდეს და უფლის კვეთით აღდგომა თვალით არავის არ უნახავს, თქვენ იცით ეს. არც ერთ ადამიანს არ უნახავს კვეთით აღდგარი ღმერთი, მარტო ანგელოზე მანახა. არც მის მოწაფეს არ უნახავს, ამიტომ კვეთით აღდგომა, ეს აღდგომის ხატი, ეს არის ყველაზე სიმბოლური ხატი. ხა რას გამოხატავს, აი დავაკვირდეთ აღდგომის ხატი. ეს კათოლიკებისგან განსხვავებით, როგორც ხედავთ, ქრისტიანული აღდგომის ხატი არ გამოსახავს კვეთით აღდგარი იესო ქრისტეს. თუ არავის არ უნახავს, მაგრამ გამოხატავს რას? ეს არის აღდგომის ხატი, ეს არის უფლის ჩასვლა ჯოჯოხეთში და ამოყვანა იქედან ადამიან და ევისა. გაგინახავთ ალბათ ყველას ეს ხატი, რომ აღდგომის ხატი იესო ქრისტე ჯოჯოხეთშია ჩასული და ამოყავს ადამიან და ევა, ხელში უჭირავს და ჯოჯოხეთის კარები არის დამსხვრეული. და არსებობს იშვიათი ხატი, ძალიან ძველი. თუ კიდევ გინახავთ ესეთი ხატი, ალბათ გინახავთ. აი ქრისტე რო ამოდის ჯოჯოხეთსა და ამოყავს ადამიან და ევა, ხელი არა გაშვებული და მის უკან არის მოსასხამი. და ეს მოსასხამი ჰაერში ტრიალებს, მაგრამ თავზე მაღლა. გინახავთ რომ ეს ხატი, ხო? აი იესო ქრისტე ამოდის და მისი მოსასხამი თავზე ზემოთ მაღლა ფრიალებს. უცნაური რაღაცაა. ეს როდის შეიძლება ესეთ რაღაცა მოხდეს? აი მაშინ, როდესაც აი წარმოიდგინეთ ადამიანს აქ მოსასხამი. ძალიან სწრაფად ეშვება დაბლა და вот ещё батабла მიაღწევს სკეს და მე რიცხებს სწრაფად ამოსვლას. აი ამოსვლის პირველ მომენტში. აი რო ჩადის დაბლა, მოსასხამი დაბლა, მაღლა ფრიალებს და მე რიცხებს ადამიანი მაღლა ასვლას და ის მოსასხამი ის ინერციით ისევ მაღლა რჩება. აი ეს აღდგომის ხატი ამას გამოხატავს. აი ეს იესო ქრისტე ჩავიდა ჯოჯოხეთში, ამოყავს ადამიან და ევა, მაგრამ ეს მის მოსასხამი მაღლა ფრიალებს და ეს პროცესის დასაწყისია. ესე იგი აღდგომის ხატი სხვა არაფერია, თუ არა დიდი პროცესის დასაწყისი. და რა არის ეს პროცესი? ეს არის ადამიანის მიყვანა, გახვდობა მისვლა ღმერთთან. ესე იგი ღმერთმა ადამიანი იმისთვის კი არ შექმნა, რომ მართალი იყოს, ცოდვები არ ქონდეს და სიმართლით დადიოდეს ღმერთის წინაშე, არამედ ღმერთმა შექმნა ადამიანი, რათა განიხვდოს, მივიდეს მასთან. აი ეს აღდგომის ხატი ქრისტიანობის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური მოვლენის სიმბოლური გამოხატულებაც ამას ნიშნავს, რომ ადამიანი მოწოდებულია გახვდობისაკენ და უნდა მივიდეს ღმერთთან. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი ლექციის არსი რა იყო, რომ გახვდობაზე ლაპარაკი შეუძლებელია პიროვნების ცნების გარეშე, კონტექსტი პიროვნების კონცეფტის გარეშე, ცნების გარეშე, იმიტომ რომ ინდივიდი, როგორც გითხარით, ინდივიდი სხვა არაფერია, თუ არა ბუნების გამოხატულება, ეს ბუნების საზღვრებს გარეთ გასვლა არ შეუძლია. რელიგია, რომელსაც აქვს სწორი გაგება გახვდობისა, კიდევ მეორე, ანუ გახვდობა, რომელსაც ადამიანი ინარჩუნებს თავის იდენტობას, თავის მეობას და ამავე დროს იღებს ღვთაებრივ უნარებს და განიხვდება, ესეთი ერთ-ერთი სწავლება აქვს ქრისტიანობაში და ხოლმე მას შედებოდა პიროვნების ცნება. ეს პიროვნება შემოიტანა ქრისტიანობამ. ახლა მე თქვენ გითხარით, რომ კიდევ შევეცდები ვაჩვენო, რომ თითქმის ყველა ერეს
რომელიც ისტორიულად შეხვდა ქრისტიანობას, არის განუხატულება იმპლიციტურად გულისხმობს, არაპირდაპირად გულისხმობს ამ ორი ცნების აღრევას. აი მოვიტანოთ ყველაზე ცხადი მაგალითი, მაგალითად ნესტორიანიზმი. ნესტორიანიზმი რას აღვნიშნავს? ნესტორიანიზმის ერესი ფაქტიურად გულისხმობს რას? ადამიანურ იპოს, ადამიანურ ბუნებას არ შეუძლია იარსებოს ადამიანური იპოსტასის გარეშე, პიროვნების გარეშე. ეს არსი ნესტორის სწავლებისა. ნესტორი რას ლაპარაკობს, რომ როდესაც ღვთისმშობელში ჩაისახა იესო, იეს უფალი ქონდა მას ადამიანური იპოსტასი. თაიბრიკერ ადამიანური იპოსტასი. და შემდეგ მასში ჩასახლდა ღმერთი. ამას არ ლაპარაკობს ეს ნესტორი, რომ იესო ქრისტეში ორი იპოსტასი, ორი პიროვნება იყო, ღვთაებრივი და ადამიანური. თუმცა შემდეგი ლოგიკური სხვა რა არის? ღვთისმშობელი არის ქრისტეს, ადამიანის მშობელი, რომელშიც შემდეგ ღმერთი ჩასახლდა. ესე ფაქტიურად ნესტორი არ განასხვავებდა ერთმანეთისგან იესო ქრისტე და იონი ნათლისმცემელს. то я на писаებაში დედის მუსელში მოქმედებდა მას ეს სულიწმინდა, მაგრამ არავინ არ ლაპარაკობს იოანე ნათლისმცემლის ელისაბედზე, რომ ელისაბედი ღვთისმშობელია, იმიტომ ელისაბედმა შვა ადამიანი, იოანე ნათლისმცემელი ადამიანური პიროვნებით, ადამიანური იპოსტასით. მაშინ როდესაც ღვთისმშობელმა შვა ღმერთის იპოსტასი ადამიანური ბუნებით, ამიტომ ეძახით ზუსტად ღვთისმშობელს. ეს ნესტორის ერესი სხვა არაფერია თუ არა არცოდნა იმისა, რომ ადამიანურ ბუნებას შეუძლია იარსებოს ადამიანური იპოსტასის გარშემო. ორი ბუნება, ღვთაებრივი და ადამიანური, გაერთიანდეს ერთ ღვთაებრივ იპოსტაში. ზუსტად იგივეა მონოფიზიტობის ერესიც. მონოფიზიტობის ერესიც ამას გვქონდა. მონოფიზიტობის ერესი, არა, ზუსტად იგივეა, კი არა, ასეთი რომ სკავში შეცდომაა. მონოფიზიტობის ერესი, მონოფიზიტებს არ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება ორი განსხვავებული ბუნება ერთ იპოსტასში იყოს გაერთიანებული. მონოფიზიტობის არსი ეს არა კი იესო ქრისტეში. ერთი პიროვნება, მასში ერთი ახალი ღმერთკაცობრივი ბუნება უნდა არსებობდეს. აი რა ვიღოთ, თქვა ებიონიტები. ებიონიტე და დოკეტისტები. ამ ერესის უკან, რადგან შეიძლება აშკარად იმპლიციტურად არ ექსპლიციტურად არ ლაპარაკობენ, მაგრამ დამალული შინაგანი ლოგიკით ეს გულისხმობა შეიძლება გაცნობიერებული არა. აი დოკეტიზმი რას ამბობს? დოკეტიზმი ლაპარაკობს, რომ არ შეიძლება ღვთაებრივი იპოსტა შეუერთდეს ადამიანური ბუნება. განკაცება არ შეიძლება რეალურად, ამიტომ იესო ქრისტე მოჩვენების სახით ეცხადებოდა ადამიანებს. ესე იგი, დოკეო მოჩვენებას ნიშნავს. იესო ქრისტე არ განკაცებულა რეალურად, არამედ ეჩვენებოდა ადამიანებს, ღმერთი ეჩვენებოდა ადამიანებს ადამიანის სახით, რომ მათთვის ექადა გა. მეორე ებიონიტები ლაპარაკობენ პირიქით, რომ რაკი არ შეიძლება ღვთაებრივი იპოსტაში შეუერთდეს ადამიანურ ბუნებას, ქრისტე იყო ჩვეულებრივი ადამიანი, რომელმაც შემდეგ ღვთაებრივი განსაკუთრებული მადლი მიიღო ნათლობის დროს, იშვილა ღმერთმა. აი, ავიღოთ მაგალითად სხვა ერეს. აი, მაგალითად მონოთელიტობის ერეს. მონოთელიტების ერეს ისტორიულად სხვანაირად ჩამოყალიბდა, მაგრამ არსი რა არის მისი, რომ მონოთელიტები ლაპარაკობენ, რომ ნებელობის წყარო არის იპოსტასი, პირონდა არა ბუნება. მთელი შესთავაზა მონოთელიტობისა ესა. მონოთელიტობა ლაპარაკობს, რომ რატი იესო ქრისტეში იყო ერთი იპოსტასი, მასში არის ერთი ნება. ესე იგი, სადაც არის იპოსტასი, იქ არის ერთი ნება. და მართლმადიდებლობა ლაპარაკობს არა ნების წყარო არის, არა პიროვნება იპოსტასი, არამედ ბუნება. სხვანაირად რო იყოს, სამების დოგმატი დაიბრღოდა ქრისტოლოგიური, მაგრამ იესო ქრისტეში ეს სამებაში არის სამი იპოსტასი და თუკი ნებელობა იპოსტასურია, მაშინ სამი ნებელობა უნდა იყოს სამებაში და მივიღებდით სამ ღმერთს. მაგრამ მართლმადიდებლები ლაპარაკობენ, რომ ნებელობის წყარო არის ბუნება, რატი სამებაში ერთი ბუნება, მაშინ ერთი ნებელობა. ასევე იესო ქრისტეში არის ორი ბუნება და მასში არის ორი ნება, გეცემანის ბაღში ეს გამოვლინდა. ეს რისი თქვა მინდა? ნებისმიერი ერესი, რომელიც ქრისტიანობაში ჩამოყალიბდა, ეს შეიძლება გამოხატული იყოს ტერმინ პიროვნების და ინდივიდის ტერმინებში. თუკი ქრისტიანს კარგად ესმის რა არის ინდივიდი და კარგად ესმის რა არის პიროვნება, შეუძლია თავიდან აიცილოს თითქმის ყველა ერესი, რომელიც ისტორიულად ჩამოყალიბდა. ეს ლაკმუსის კაღალდივითაა, როცა კაი. რატომ? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ ქრისტიანობის აუცილებელია, ფუნდამენტალური აუცილებლობა ერთმანეთისგან განასხვავოს პიროვნება, იპოსტასი და ინდივიდი.
ამ ეს არ არის მარტო თეორიული მნიშვნელობა, ამას ძალიან პრაქტიკული მნიშვნელობაც აქვს. შემთხვევითი არ არის ერთი ფაქტი. როდესაც მე-20 საუკუნეში და მე-19 საუკუნეში ძალიან შესუსტა ქრისტიანობის პოზიციები ევროპაში, რომის პაპმა მოინდომა, რომ ქრისტიანობა დაბრუნებული იყო ადამიან კულტურულ და კულტურულ ცხოვრებაში ქრისტიანების ევროპაში. და დაავალა, რომ თომა აკვინელის ღვთისმეტყველება გამოაცოცხლეთ, დააბრუნეთ ისევ ევროპაში, დაიწყეთ აქ და ჩამოყალიბდა ნეოტომიზმი. ესე გადაწყვიტეს კათოლიკე ღვთისმეტყველებმა და ფილოსოფოსებმა ყველა ფუნდამენტალური კითხვისთვის ეპასუხათ თომა აკვინელის თეოლოგიით, იმიტომ დასავლეთი კათოლიკური სამყაროა და პირველი რა გააკეთეს ნეოტომისტებმა, ჩამოაყალიბეს პერსონალისტური ფილოსოფია, პერსონალიზმი, რომელიც ჩამოყალიბდა მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უმთავრესი ფილოსოფიური მიმართულებაა, ჩამოყალიბდა ნეოტომიზმის ფარგლებში. ეს რატომ გითხარით ეს ისა? და ყველა ღრმა ფილოსოფოსი ხვდება, რომ თანამედროვე ეპოქაში ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური ცნება ეს არის პიროვნებისა. რატომ? სადაც სწორად ეს ის პიროვნება, იქ ესმით, რომ ადამიანი გაცილებით უფრო მაღლა დგას, ვიდრე სოციუმი, ვიდრე კოლექტივი, ვიდრე სახელმწიფო ინტერესები. აი, გრიგოლ ნოსეს და გრიგოლ ღვთისმეტყველეს აქვთ ერთი ასეთი პასაჟები, რომ ადამიანის სული უფრო მეტია ვიდრე ქალაქების, სახელმწიფოების, მთელი ცივილიზაციების და კულტურების. თქვენ დავინახოთ, ხედავთ უზარმაზარ ქალაქს და ეხლა არსებობს, შემდეგ აღარ არსებობს. მოისპობა კულტურები, ცივილიზაციები ღმერთის შეცვლის, მოიტას ახალ ცას და ახალ დედამიწას, მაგრამ ადამიანის სული ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი მოისპობა, მაგრამ ადამიანის სული დარჩება, არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი ვარ, ვიდრე ადამიანის სულია, უფრო მაღლა დგას. აი ეს ჭეშმარიტება მოაქვს ქრისტიანობას, მადრე ადრინდელმა სამყარომ ეს არიცოდა. აი ხო გითხარით, ჰოლიზმი, ჰოლისტური შეხედულება იყო. ძველად ფიქრობდნენ, რომ მთლიანი, ერთიანი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ინდივიდი. მთელი ანტიკური სამყარო ამაზე იყო აგებული, სახელმწიფო, სოციუმი, კაცლებით უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე კერძო ადამიანი. კერძო ადამიანის ინტერესები უნდა შეეწიროს მთლიანის სახელმწიფოს ინტერესებს. პირველი ქრისტიანობა იყო, მოვიდა და თქვა, რომ არ არის ეს სწორი, ადამიანი უფრო მაღლა დგას, ადამიანს აქვს სათასასუფეველი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საზოგადოება და მთელი სახელმწიფო. არ შეიძლება სახელმწიფო ინტერესების გამო შეწირო ერთი ადამიანის ინტერესები. და სწორიც იყო. მთელი კომუნიზმი და ტერორი აქედან მოდის, სისხლის ღრუები, რომელიც მოსდევს ყველა რევოლუციას, რატომ მოდის? იმიტომ რომ ბროტები არის რევოლუციონერები ყველა, არა? ეს პრინციპია. ყველა რევოლუციას აქვს ეს პრინციპი, რომ საზოგადოების, სახელმწიფოს მნიშვნელოვანი ინტერესები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პიროვნება, როცა დგება საკითხი. პრობლემული, კრიზისული სიტუაცია, ერთი ადამიანი უნდა შეეწიროს ზოგად იდეას, რომელსაც მოაქვს კეთილდღეობა მთელი ქვეყნის და სახელმწიფოსთვის. კომუნიზმი და ესა ფაშიზმი აგებულია ზუსტად ამ პრინციპზე, რომ კოლექტიური უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პიროვნება. ამის საპირისპიროდ ლაპარაკობს ქრისტიანობა. ადამიანი ადამიანშია სათასასუფეველი და არა სახელმწიფოში და კოლექტივში. აი ამ ჭეშმარიტებას გამოხატავს პერსონალისტური ფილოსოფია და პერსონალისტური ფილოსოფიის საფუძველი არის განსხვავება პიროვნებასა და ინდივიდის ცნებას შორის. აი ამით დავამთავრებ ჩემ ლექციას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. და თუ კითხები გეთქვით. კიდე რა ვარ? კითხავ შუშ. კითხო პიროვნება არ დაეყანება ბუნებას, მოიცავს ბუნებას. ბუნება ვიცით რომ შედგება სულისგან და ხორცისგან. და ვიცით რომ სული უკლავია. ანუ გარდაცვლილ ადამიანში, ანუ რა მდგომარეობაშია პიროვნება? ხორცი ცალკეა, სული ცალკეა. ანუ ბუნება ერთი ფრენა. ასე ხო პიროვნება სად არის პალეოლოგიაში? ხო გითხრათ, ძალიან კარგი კითხვა. პიროვნება არ დაიყვანება, ეს იმას ისო პიროვნება არ არის არც სული და არც ხეული. პიროვნება არის რაღაცა ინსტანცია, რომელიც ფლობს ამას. უფრო მაღლა დგას ვიდრე ბუნება. აი ინდივიდი ადამიანობისა ირღვევა. ინდივიდი, ეს არის სულის და სხეულის ერთიანობა, ხო ესეა? ამიტომ როდესაც ადამიანი კვდება, მისი ინდივიდუალობა ხდება დეფექტური. არის მარტო სული და აღარ არის სხეული. წმინდანები ლაპარაკობენ, რომ წმინდანებიო ელოდებია სულ ნეტარებას, როცა სხეულსა შეიძლება, მაგრამ მისი პიროვნება რჩება.
არიკა და აკი პიროვნება არ დაიყვანე და ბუნებაზე გარდაცვალების შემდეგ როცა სული კარგავს სხეულს პიროვნება ნარჩუნდება პიროვნება ნარჩუნდება მაშინაც როცა ახალ სხეულს მიიღებს სულად ახალი სულიერი მატერიის ამიტომ აუცილებ თქვენ ცდა ჩვენ არ ვიცნობთ ინდუის კარგად და ხანდახან როდესაც ინდუისტზე ლაპარაკობთ ან ბუდისტზე ლაპარაკობთ უყურებთ ამას დასავლური სტანდარტებით მაგალითად გონიათ აი დასავლეთში გონიათ რომ ინდუიზმის დროს ან ბუდიზმის დროს ახდება ადამიანი რომ გარდაიცვლება მისი სული შეიძლება ახალ სხეულს ძალიან დიდი ბუდიში ამას არ ლაპარაკობს არც ინდუიზმი და არც ბუდიზმი სი ლაპარაკობენ რომ არსებობს თხარმები ეს თხარმა არის რაღაც არამატერიალური ატომები როდესაც ადამიანი გარდაიცვლება ეს თხარმა შეიკრიბება ახალ ცოცხალ არსებაში იმას სხვა ინდივიდუალობა და სხვა სული აქვს ეს სული საერთოდ არ არსებობს აი ინდუიში და ბუდიში ისკენ ასწორებს ჩემი მე სადღაც გადადის ახალ სხეულში და არა იქ მე არ არსებობს და არც სული არ არსებობს არც პიროვნება არ არსებობს არსებობს რაღაც ერთიანობა ინდივიდუალობა სხეულის ერთი სხეული მოისტობა დაიშრება და შედგება ახალი სხეული ისე ერთი სხეული გადადის ახალ ცოცხალ არსებაში მეტი არაფერი აი ეს ელემენტია ნარჩუნდება პიროვნულობა იდენტობა ნარჩუნდება იმიტომ რომ არსებობს ესე ადამიანი ნარჩუნდება იდენტობას გარდაცვალების შემდეგ იმიტომ რომ არსებობს პიროვნება რომელიც არ დაიყვანება ბუნებაზე აი ძალიან კაი კითხვა ზუსტად ხვდება იმას არსობრივ საკითხს კარგი შეუძლია თუ არა პიროვნებას ტანჯვა ტკივილის გასა რა თქმა უნდა ადამიანურ პიროვნებას კი არ შეუძლია ღვთაებრივ პიროვნებასაც შეუძლია იესო სანამ ღმერთს სანამ არ შეისხამდა სხეულს მანამდე არ შეეძლო мама ღმერთს არ შეუძლია განიცადოს ტკივილი აფექტორობა არა აქვს სვალებადობა და არც ტკივილის არც დაღლის განცდა არ აქვს იესო ქრისტემ შეიძინა ეს უნარი იმიტომ რომ შეიძინა ადამიანური ბუნება ხო გითხრა ეს თქვით რომ რაკი პიროვნება არ დგას უფრო მაღლა დგას ვიდრე ბუნება ამიტომ შეუძლია პიროვნება გამდიდრდეს შეიძინოს ახალი ბუნება და ახალი უნარები იესო ქრისტე ღმერთმა ლოგოსმა შეიძინა ადამიანური სხეული ადამიანური მოქმედება რა არის ადამიანური უნარების სხეულის ეს არის ტანჩვის გაზ და დაღლის ტკივილის სიკვდილის უნარი და ასე შემდეგ ღმერთს სიკვდილის უნარი არ აქვს აი ფრაზა რო ლაპარაკოს წიაწერისერია ღმერთმა თავის სისხლზე დააფუძნა ეკლესია ეს შესაძლებელი გახდა მას შემდეგ როცა ღმერთის იპოსტასმა შეიძინა ადამიანური სხეული და ადამიანური სისხლი ღმერთის საკუთრება გახდა ადამიანური სხეული და ადამიანური სისხლი ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ დაარსებულია ეკლესია ღმერთის სისხლზე ეს კითხვა სწორია ტანჯვა შეუძლია პიროვნებას აქვს თუ არა ტანჯვის გასდეს წერია ჯრისერი ეს არამიანი ხდება ერთი რას ნიშნავს ეს ეს წერია რომ ორი ეს ნიშნავს რომ ორი წერია ორი სული ერთ სხეულში არის ეს გამოთქმა ამ ხატულ ეს რას ნიშნავს რომ ერთი ინტერესები უნდა ქონდეს ორ ადამიანს ქეკნება ერთი ინტერესი ცოლს და ქმარს შე არის თქვი რატო ქვია ჯვრის წერა მას შეუღლებას ადამიან რუსულად როგორა ჯვრის წერას რა ქვია შემახსენეთ ეს სიტყვა როგორა რუსულად ენჩან საიდან მოდის ეს ვენოკ არის ტანჯვის ასაცადები ესე ვენჩეს ეს რუსი ღვთისმეტყველები ლაპარაკობენ და ეს იგივე აზრია ჩადებული ჯვრის წერა ქაიმაშიც ქართულ სიტყვაშიც ჯვრის წერა ეს გარკვეული აზრით მოწამეობის ფორმაა ეკლესია ლაპარაკობს ადამიანი ქორწინების დროს სწავლობს იმას რაც ყველაზე ძნელი ადამიანს ეს თავისი ნება თავისი სულები დაუქვემდებაროს სხვა ადამიანის ნებას და სურვილებს ეს ქორწინება არის სულიერი მეგობრობა ის როცა წინამავები განმარტავენ აი პასაჟს განას გალილეას კანაში ქორწილის სცენა იქ როგორია შეგახსენებთ რომ ღვინო გაუთავდებათ
და შემდეგ ღვთისმშობელი თხოვს უფალს რომ აი ღარიბი ხალხის ქორწილში იყო უფალი და ღვთისმშობელი მისულა ხვინო შემოაკლებ და ღვთისმშობელი ეტყვის უფალს რომ აი ღარიბი ხალხიო და შემოაკლა ხვინო და მე უფალი ხო სასწაულს გააკეთეს წყალი ჩაასხდო ჭურჭლებში ცხელი ქვეყანა ეს თქვენი ტიპა იმას პალესტინა და ისრაელი სადაც იყო და ყველა და ჭაშოს იყო ამიტომ სახთან ქონდა დიდი ჭურჭლები სადაც წყალს აგროვებდნენ და ის ჭურჭელი სადაც წყალი იყო რო ჩასხეს გადააქცია ღვინოთ ეს ღვინო რომ მიუტანეს საცისოს დალია ვერე და თამადამ ხახმა რო დალია თამადამ თქო რო პირველ რა უცნაურად მოიქეცი შენ საერთოდ ხალხიო ჯერ რომ კარგი ღვინო მოაქვს რო დათრება ხალხი მე ცუდ შემოაპარებს და შენო პირიქით გააკეთეო ჯერ ცუდი ღვინო მოიტანე და მე მოიტანე კარგი და წმინდა მამები ამას ისიც როგორ განმარტავენ ნამდვილი სიტყვება, ჭეშმარიტი სიტყვება, ცოლქმრობისა იწყება გვიანო, არა დასაწყისში. ვისაც ადამიანს თითქოს ჩვენ აგონია რომ ყველაზე კარგი პერიოდი ცოლქმრობისა ეს არის, ვისაც ადამიანს უყვარს სოს და ყვა, ხორცელად უყვარს 11, შეუყვარდება კაც, ქალი, მოყავს. ესე სტატისტიკა არსებობს, ესე დაკვირვება რომ ეს ხორცელის სიყვარული, ეს ემოციონალური სიყვარული ყველაზე მეტად გრძელდება აი პირ სამი წელი და მე რაცა უნდა გიყვარდეს ხორცელად ცოლი, აი ეს ეროტიული მხარე, სექსუალური იკლებს დაბლა. კი არის პობა, რაღაცა ცირდება და მე შეიძლება დაბრუნდეს, მაგრამ ეს ადამიანს აქვს მოხიჭების არ შეიძლება გამუდმებით ერთნაირად გიყვარდეს ხორცელად ადამიანი. აი ეს და არსებობს სტატისტიკა რომ აი 3 წლის შემდეგ ეს ხორცელის იკლებს და მამები ლაპარაკობენ რომ ნამდვილი ქორწინება იწყება ამის შემდეგ, იმიტომ ადამიანს უკვე ეს ხორცელის სიყვარული კი არ აქვს, მე ეწყება სულიერი მეგობრობა, ანუ ტვირთვა, რასაც მეუღლე ნიშნავს, იტვირთო პრობლემები იმისა, რაც შენი მეუღლის. ეს სიტყვა მეუღლეობა ყო ამას ნიშნავს. აი ეს რატომ გითხარით? აი რა ჯვისწერის დროს რა ხდება? ჯვისწერის დროს ხდება ესა რომ აი ორი სული, ორი პიროვნება ხდება ერთა იგივე ინტერესებით, ერთა იგივე ესე იგი სულებით ცხოვრობს. აი ეს არის საიდუმლოება ჯვისწერის ასე და ჩვენი თემიდან გადახვევა, მაგრამ მაინც პასუხი. თუ იყოს შესაძლებლობა რომ ებრაელებს და კაცობრიობას უფალი არ ეცვა ჯვარზე და მიეღოთ ღმერთად, რა იქნებოდა ამ შემთხვევაში? თეორიული შესაძლებლობა იყო, მაგრამ პრაქტიკულად არ მოხდებოდა ეს. საქმე ნაშია, როდესაც ადამიანში შედის ცოდვა, მაშინ ცოდვილი მიდრეკილებები არსებობს. ადამიანს ამხილებს სიწმინდე. აი ის შეიძლება შეეძლო თუ არა ღმერთს გამოესხიდა კაცობრიობა ჯვარცმის გარშე. რა თქმა უნდა, შეეძლო ღმერთს ყველაფერი შეუძლია და ყოლის შემძლია. შეეძლო გამოესხიდა კაცობრიობა განკაცების და ჯვარცმის და პროლეტარიკობის გარშე. რა თქმა უნდა, შეეძლო, მაგრამ რო აირჩია ჯვარცმა, წინამორბედი აგობენ ამასო. ორი რაღაცის შვენება უნდა დაუბრუნდეს ყოველსა. პირველი, რა არის სრულყოფილი სიყვარული? სრულყოფილი სიყვარული ეს არის მიიღო ტანჯვა იმისთვის, იმის გამოსასყად, ვინც გიყვარს, ხერფლის გაღების უნარი. უფალი ხომ მაგას ლაპარაკობს. სრულყოფილი სიყვარული ეს არის შეგეძლოს სულისდადება მოყვასისასთვის. ესე აჩვენა უფალმა რომ სრულყოფილად უყვარს იმას, ვინც მიიღებს ყველაზე საშინელ ტანჯვასაც კი იმის გამოსასყიდად, ვინც უყვარს. ესე და მეორე აჩვენა რომ რა არის წერვალი სიყვარულის, აშენა რა არის წერვალი ბოროტებისა, ბოროტება უმაღლეს დონას საფეხურს უახცევს, რა არის ეს არის უმიზეზო სიძულვილი სიწმინდისა. აი ძულს ადამიანს სიწმინდე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ წმინდა, აი როგორც უფალი ძულდათ და უფალი ამხილებდა ფარისევლებს, რასაც არასწორად ცხოვრობდნენ ადამიანები. რატომ? მარტო ქრისტე კი არა, ადამიანებმა მოკლეს სოკრატე, მოკლეს მაჰათმა განდი, მოკლეს მარტინ ლუთერ კინგი. რატომ კლავენ? აი როდესაც ადამიანი მოვა, რომელიც მორალურად აღემატება საერთო დონეს, აუცილებლად კლავენ, თუ არიღებენ, ამხილებს. როდესაც ადამიანში ცოდვა, წმინდა ადამიანი იწვევს მაშინ ხილებას, აწუხებს და უშდება გრძნობა პროფესა და სრულიად მოკლას. ამიტომ იესო ქრისტეს აუცილებლად გადაემტებნენ. დაზდებდნენ იესო ქრისტეს მოსაკლავად და თუ ჯვარზე არაცოდნენ, სხვანაირად მოკლავდნენ. ღმერთმა თავისი განგებულებით ყველა საშნელი სიკვდილის ფორმა აირჩიეს ჯვარცმა. არის ყველაზე მტკივნეული ახლა ეს ჩვენ თემას
თემას ცილდება, მაგრამ აი ციცერონი ამბობდა, რომ ჯვარცმაო ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ტანჯვა, ასეთი ტანჯვა კაცობრიობას არ გაუგონებიაო და ეს იცოდა ციცერონი, რომ იმ ეპოქაში აცვამდნენ ადამიანებს ჯვარზე. ხე დრო არ ამართოთ, მე დრო მქონდეს კითხვით რა არის. ეს კითხვა აუცილებლად მოხდებოდა, არმია ადამიანები აუცილებლად დაშიდებ იესო ქრისტეს. ადამიანს სანამ დაეცემოდა შეეძლო, არა მარტო თეორიულად, პრაქტიკულად შეეძლო არ დაცემულიყო. მაგრამ დაცემის შემდეგ აუცილებლად აცვამდნენ ჯვარზე, უარყოფდნენ, მოკლავდნენ იესო ქრისტეს, იმიტომ რომ იესო ქრისტე მოვიდა სამხილებლად ცოდვისა. სადაც ხილება იქ არის. თქვენ დააკვირდით როგორი ხალხი იყო ეს სადუკეველები. სადუკეველები შეულებრივი ხალხი კი არ იყო, ესე იყო დელთავრები. და სადუკეველებს არ წამდათ სულის უკვდავება, სულის არსებობა, ანგელოზების არსებობა. ფაქტობრივად ღმერთი არ წამდა. მაგრამ წამდათ რა? წამდათ რომ მესია მოვიდოდა და რომ გადაარჩენდა და გააბატონებდა ისრაელს მთელ სამყაროზე. და ასევე წამდათ და პატივისცემდნენ ის მე გამოგონებული წესებს, რა წესებს, რომ ფულს აკეთებდნენ, წვიდნენ ფულს ტაძარში. აი ღმერთი არ წავს, უკვდავება არ წავს, სული არ წავს, ანგელოზი არ წავს, მაგრამ მისდევენ სკრუპულოზურად ფულის გადახურდაების პრაქტიკას ტაძრის წინ. აცალწყობდა. აი ასეთი ადამიანი აწამებდა ღმერთს, აბას მოვიდა იესო ქრისტე და ელაპარაკა, უნდა წამდეს ღმერთი, უნდა იყო არ უნდა კაი, უნდა ღმერთთან მიხვიდე, დაუინტერესებდა და შეიცვალა გული და ხა სადუკეველს უნდა ეს ამ ფარისეველს. ფარისეველი რელიგიაში ხედავდა იარაღს, რითაც გაბატონდებოდა სხვა ხალხ, უფრო დაბალ ხალხს, როგორც თუ წარმოგა თვითონ იყო რჩეული, ერთი სხვა იყო უფრო დაბალი. და რელიგია ესმოდა როგორც საშუალება და გამართლება სხვაზე გაბატონებისა. როდესაც მოვიდა იესო ქრისტე ელაპარაკა, შინაგანა და შეიცვალა, შენშია ნაგავი, შენშია ბოროტება, ასე შეძლდა იესო ქრისტე, მოინდომა მისი მოკვლა. რატო გადაემტერენ იესო ქრისტე, რომ შაბათს არ გაო? შაბათი რატო ჭირდებოდა ებრაელს? თუ წამდა, თუ მე შაბათის წესებს საერთოდ გადმოცემას დავიცა უნაკლოდ, დავაჩქარებ მესიის მოსვლას. რას იცავს მესია რომელა? გამაბატონებს მთელ სამყაროზე. აი ესეთი ღმერთი წამდა, ესეთი ღმერთი უნდოდა. მოვიდა იესო ქრისტე სხვანაირი ღმერთი. თავდაბალი და დაჩაგრული, რომელსაც ცემენ, აფუთხებენ. ასეთი მესია რა შეაწყდა? აუცილებლად მოკლავდნენ, ესეც გარდაუვალი იყო. მტრობა ისრაელი ერისა ღმერთისადმი იყო გარდაუვალი. დოსტოევსკს აქვს, თუ წამიკითხეთ, თქვენ ძალიან ღრმა ძმები კარამაზოვები. ძალიან ღრმა, დოსტოევსკი ძალიან ჭკვიანი კაცი იყო. ძალიან ქრისტიანი თავისი სულით. და ინტუიცია ჰქონდა ძალიან ღრმა ქრისტიანულ და აღწეს ესეთ ისტორიას, რომ ესპანეთში შუა საუკუნეებში მოვიდა იესო ქრისტე. და ეს იესო ქრისტე დაიჭირეს და მიუყვანეს დიდ მას ინკვიზიტორს. და ინკვიზიტორს არ უნდა იესო ქრისტეს მიღება. ეუბნებოდა შენ უდროოდ ჩამოხედი, აღჭირდებიო. ესო თამას უმეორებს. იმეორებს იმას, რაც გააკეთეს ებრაელებმა. ეს ინკვიზიტორი ასფიქრობს, რომ ადამიანის მოვალეობა ის კი არა თავისუფალი იყოს და თავის ნებებს და თავის თავს ებრძოლოს, არამედ ეს მიწიერი კეთილდღეობა და ჰარმონია. თუ კი შენ გინდა მიწიერი კეთილდღეობა და ჰარმონია, ადამიანს არ უნდა დაუტოვო თავისუფლება, უნდა განაგოს ვიღაცამ ზემოდ. ესე დიდ ინკვიზიტორს აქვს ისეთივე ქრისტიანობა, როგორც ებრაელებს ჰქონდა ძველი ჯული. ებრაელისთვის თავი რა იყო? რომ გარეგნულ წესებს დამორჩილებოდა და არა ებრძოლა საკუთარი ცოდების მიმართ. პავლე მოციქული ლაპარაკობს, რომ ჯული რატომ მომეცაო? რომ მომეცა დამენახა რა არის ბოროტება და რა არის სიკეთე. მაგრამ ამავე დროს უნდა მიხვედრილიყო ადამიანი, რომ თვითონ თავისი ნებით არ შეეძლო აღესრულებინა უფლის ნებები. და უნდა ეთქვა, ღმერთის იმედი უნდა ქონოდა, ესე უნდა ეთქვა, რომ მე სოდვილი ვარ, უძლური ვარ, არ შემიძლია ღმერთის ნებები სახსრება და ღმერთი უნდა მოვიდეს და მეხმაროს და აღასრულოს ჩემში უფლის საქმეები. მაგრამ ებრაელმა დაკარგა ეს გაცდა და გონია, რომ მორჩილება შეუძლია. ესე პირ მე ავასრულებ ამ ცნებებს და მოა მესია, რომელიც გამობატონებს და იესო ქრისტე არცნეს. ზუსტად იგივე გააკეთეს, გააკეთეთ იმ ინკვიზიტორმა ესპანეთში.
ის ამის თავარი ადამიანების კეთილდღეობა ამ მიწაზე და ამ კეთილდღეობის მიღწევა შეიძლება თუკი ადამიანებს დაიმორჩილებ კარგნული წესები, წაართმევ თავისუფლებას. მაშინაც იესო ქრისტე რას ლაპარაკობს? უსად თავისუფლება გჭირდება, რომ პირველეს ყოვლისა შენ თავს ებრძოლ და შემდეგებს ებრძოლო. ეს რას ისეს დოსტოევსკი რას ლაპარაკობს სამეთო? ყველა ეპოქაში, ყველა მასში ადამიანები ჯვარს აცხობენ და ქრისტეს არ მიიღებენ. რომოვიდეს იესო ქრისტე, ჩვენც ნახავს საბაბს, რომ გადაემტერო და ჯვარზე ასვლა. ეს ზოგადი ფუნდამენტალური თვისება დაცემული ბუნებისა. დაცემული ბუნება და ბროტება ემტრება ღმერთს და არა, ეს არ იყო განსაკუთრებულება ებრაელი ხალხისა. რა არის სხონება და თუ არის შესაძლებლობა, რომ სხონდეს მართლმადებელი ეკლესიის გარეთ მყოფი ადამიანი, მაგალითად ქრისტიანობის ქრისტიანობის წამებული კოპტები. იცით რა, ეს არ არის კერძო ადამიანის საქმე, ვიცხოვდება და ვინ არა. მე არ შემიძლია ვიცხოვდება და ვინ არა ეს კითხავთ. მაგრამ შემიძლია კითხოთ რა, იმასაც ყველა წმინდა მამა ლაპარაკობს და ეკლესია ლაპარაკობს, რომ შეუძლებელია ადამიანის ცხოვრება ეკლესიის და ჭეშმარიტი სწავლების გარეშე. ეს არის სწორი სწავლება. თუ თქვენ იცით ჭეშმარიტება, მაგრამ იფიქრებთ, რომ მე ეკლესიის გარეშე და ჭეშმარიტების გარეშე შემიძლია სამოთხეში შესვლა, ეს არასწორია და ვერ შეხვალთ. მაგრამ ღმერთი რას უზამს სხვას, ეს ვერ არის. აი ამას ხშირად ვმეორებ, რომ ძალიან კარგი მაგალითი მოყავს ოსიპოვია, ეს ძალიან რუსი ღვთისმეტყველი, ძალიან ცნობილი, ძალიან ბრძენი კაცია ეს. და მოყავს ისეთი მაგალითი, როდესაც ასწავლიან ფრინავის ფრენას, უპირველეს ყოვლისა, ადრე როცა ასწავლიან ფრენას, უპირველეს ყოვლისა რას ასწავლიან? ასწავლიან პარაშუტით როგორ გადმოხდეს. აი ადამიანი დაფრინავს, შეიძლება აფეთქდეს ფრინავი ან რაღაცა პრობლემა შეექმნეს და ფრინავმა უპირველეს ყოვლისა უნდა იცოდეს გადმოხდეს პარაშუტით და გადარჩეს. და ასწავლიან აი ეს პილოტებს, თუ კი პრობლემა შეიქმნება, არ გადმოხდეთ ფრინავი და პირდაპირ, თორე დაიღუპები, უნდა გადახდე ეს პარაშუტით. არის თორე სწორი სწავლა? რა თქმა უნდა სწორია. მაგრამ მეორე მსოფლიო ომის დროს იყო ასეთი შემთხვევები, რომ აი ცეცხლი ესულა ვიღაცა თვითფრინავს, წაეკიდა ცეცხლი და არ ქონდა ფრინავს პარაშუტის აღების საშუალება, გადმოხდა, ზოგი სხვაში ჩავარდა, გადარჩა, ზოგი მთიან იმაზე, ციცაბო იმაზე დაეცა თოვლიანზე და გადარჩა. აი მოხდა სასწაული. შეუძლია თუ არა ინსპექტორმა ამის შემდეგ ეს ვიც ასწავლის ფრინავს, შეცვალოს ის სწავლება და თქვა, იცით რა, აი იყო ორი ესეთი შემთხვევა, რომ ფრინავი გადახდა თვითფრინავიდან და არ დაუპარაშუტა და არ დაიღუპა. ამიტომ აღარ გინდათ ეს სწავლება ამოიღოთ აქედან და აღარაა საჭირო აი პარაშუტის აღება, როცა გიჭირთ და ისე გადახდეთ, შეიძლება გადახდეთ. თქოს ორი არაა ეს. То სწორი გზა არის ადამიანი უნდა გადახდეს პარაშუტ. ეს ის ეკლესიაც ამას გასწავლის. სხონება არის შეუძლებელი სწორი ჭეშმარიტის სწავლების და ეკლესიის წევრობის გარეშე. ეს არის ჭეშმარიტება და ესე უნდა ილაპარაკოს ეკლესიას და ყველა კერძო ადამიანს, მაგრამ ღმერთი რაც გააკეთეს, აი რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში კოპტი, რომელიც მოკვდა ქრისტესთვის, იმას აცხრობს თორე მაგრამ საკითხი არა თქვენი საკითხი. ღმერთი არ არის შეზღუდული არც არაფრით და არც საეკლესიო სწავლებით. უფრო ყველაფერზე მაღლა დგას. შეუძლია აცხონებს იმას, ვინც უნდა შეეწევა იმას, ის ჩაფლის საჭიროდ. და ჩვენ უნდა ვიმეოროთ და ვთქვათ, რომ არ შეიძლება ცხონება ჭეშმარიტის სწავლების და ეკლესიის გარეშე. ხო თქვი. ნებელობა პიროვნების უნარია თუ სულის? ნებელობა არის სულის თვისება. გონება არის სულის თვისება. ნებელობა არის სულის თვისება. და არა, პიროვნება იყენებს ამას, როგორც გითხარით. ისე და ერთი კლაი. წმინდანები რასაბანაშვილი, ისე პიროვნება არ დაიყვანება სულის არცეთ უნარზე, მაგრამ არსებობს განსაკუთრებული უნარი სულისა, რომელიც ყველაზე კარგად მიანიშნოს პიროვნებაზე. აი, ისეთი მაგალითი ავიღოთ. აი კომპასი გავიღოთ. კომპასი მოქმედებს ელექტრომაგნიტური ისა ტალღა, ხო? მაგრამ მოქმედებს ყველაზე მეტად ისარზე, მთელი კორპუსი ხვარტრიალებს. აი ადამიანში არის რაღაცა უნარი, რომელიც ყველაზე მეტად ვლინდება პიროვნება. ეს არის ნუსი. ნუსი რა არის? გონება, ჩვეულებრივი გონება არა.
ძველმა ბერძნებმა დიდი ხანია შეამჩნიეს ის და ბევრი ფილოსოფოსი ლაპარაკობს ამაზე, თქვა პლატონი, არისტოტელე, ნეტარი ავგუსტინე, თანამედროვე ფილოსოფოსები და შემდეგ. თითქმის ყველა. ადამიანის გონება შედგება ორი უნარისაგან. ერთი არის, როგორი უნდა იცი, ერთად ჩვენ მაგათაც ზომავთ, ერთ რაღაცას ზომავთ, წონით პლატონი ესეავთ, ვადარებთ ერთმანეთს, კლასიფიკაციას ვახდეთ, მოვლენებს რითი გავს და რითი განსხვავდება, ან კიდე ლოგიკურად ვაკავშირებთ მოვლენებს. აი ერთად შახმატს თამაშობთ კიდე, აი ლოგიკური აზროვნების უნარი. ადამიანის ლოგიკური აზროვნების უნარი შეიძლება ფორმალიზება, კაი მოახდინო, გაიტანო ადამიანს და ჩადო მაგალითად მანქანაში, რა კომპიუტერში. აი, ლოგიკური აზროვნების ფორმალიზება ხდება ამის ფორმალური ლოგიკა არსებობს, კანონები არსებობს, ზოგადი გადაიტანა ლოგიკური აზროვნების უნდა და მოათავსებ კომპიუტერში და ითამაშებს ჭადრაკს ისე რომ ადამიანს აჯობებს. ეს ფორმალიზებაა. ეს მაინც მატერიული ამსაფყაროში შედა, მაგრამ ადამიანს აქვს მეორე უნარი, რომელსაც ეძახიან ნუს. ნუსი რა არის? ეს არის ნუსი ჭრეტლობითი უნარია, რითაც ადამიანის გონებას აქვს უნარი დაინახოს უფრო მაღალი რეალობა ვიდრე თვითონ აი მაგათ უჩუტოს ღმერთს. ადამიანის გონებაში ეს მისი სულისთვისებაა, ბუნებისთვისებაა. ჩადებულია უნარი, რომელსაც შეუძლია დადგეს უფრო მაღლა ვიდრე მისი უნარი, ანუ უჩუტოს უფრო მაღალ რეალობას ვიდრე თვითონ აი მაგათ ღმერთის ჭრეტლობას მიეცეს. წმინდა მამები ლაპარაკობენ, რომ უპირველეს ყოვლისა პიროვნება აი ამაში ლინდება. პიროვნება ხო ადამიანის ბუნების საზღებიდან გავლა, აი ლინდება პიროვნება ყველაზე მეტად ნუში. აი ეს ჭრეტელობის უნარში, ჩვენი გონების უნარში დაინახოს უჭრიტოს რაღაც უფრო მაღალ რეალობას. შემდეგი კითხვა რა არის? ეს არის რა სიტყვით ადამიანის ფსიქოსომატურ ხარეზე და რა კავშირშია და სულის ხარეში რო და რა კავშირია და სულიერ მხარეს შორის თუ მოიცავს სულიერი ფსიქიური. სულიერი უფრო მაღალია ვიდრე ფსიქიური. აი სულიერის ესე აი თქვენ წმინდა მამები ლაპარაკონ ეს რაღაცას. აი თქვენ შეხვდება, როცა წმინდა წელს კითხულობთ ეს რაღაცა. აა სული და სხეული, თქო აი დიქოტომიური მოდელი. მეორე არის სტრიხოტომია, ანუ სამი ნაწილისაგან სული, საფშნელი და სხეული. წმინდა ღვთისმეტყველება ქრისტიანული ასწავლის, რომ საფშნელი და სული სუბსტანციალურად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. ანუ ცალ-ცალკე არ არსებობს. სულიერება იწყება მაშინ, როდესაც ადამიანის სულზე, საფშნელზე იწყებს მოქმედებას სულიწმინდის მადლი. აი ერთი რუსი ღვთისმეტყველია ძალიან კურაევი და ეს რაღაც საგულს. სულიო შეიძლება გავმარტოთ როგორც გრავიტაციის ველი ღმერთისა. როდესაც ღმერთი იწყებს ადამიანზე მოქმედებას, ანუ როდესაც ადამიანი მიესწრაფება ღმერთისაკენ, გაუჩნდება ტოლვა ღმერთისაკენ, წრისა, მაშინ იწყებს მოქმედებას სულიერი ძალები. ჩვენში ეს სულიერი ძალა, აჩვეულებრივ ადამიანში ეს სულიერი ძალა არის მიძინებული. როდესაც მასე იწყებს მოქმედებას ღვთაებრივი მადლი, აი ეს სულიერი ძალები იწყებს გამოხუძებას და ფსიქიური ადამიანში გადაიქცევა სულიერად. აქვს ესეთი ძალიან კარგი მოდელი აქვს, ძალიან მიყვარს ისა ირინეოს ლიონელს. როდესაც ირინეოს ლიონელი იწყებს სულზე ლაპარაკს, ესეთი ანალოგია მოყავს. წარმოიდგინეთ ძაფი, რომელიც გაჭიმულია საფშნელსა და ადამიანის საფშნელსა ღმერთ შორის. აი ესეთ გაჭიმული ძაფია. და ადამიანის სული დადის აი ამ გაჭიმულ ძაფზე, რომელიც აი საფშნელსა და სულს შორის. ესე იგი, ეს ორ არასოდეს არ შეუძლია მიაღწიოს დადის ამას შუა ხან ზემოთ აღმერთთან ძალიან ახლოსა, ხან ძალიან საფშნელთან ახლოსა. როდესაც ადამიანი მიწერა ცხოვრობს, მისი სული ძალიან ახლოსა საფშნელთან, მაგრამ არასოდეს საფშნელს არ ემთხვევა. ადამიანის დაყვანა მარტო ფსიქოსომატურზე საფშნელზე არ შეიძლება. ადამიანის სული ვერასოდეს ღმერთი ვერ გახდება, ადამიანი ღმერთი ვერ გახდება, მაგრამ ყოველთვის არის შუაში, აი ღმერთსა და საფშნელს შორის. როდესაც ადამიანზე უხვად მოქმედებს ღვთაებრივი მადლი და შეუძლია მიღება ღმერთისა ძალიან ღვთაებრივად ძალიან მისი სული ძალიან ახლოსაა ღმერთთან. როდესაც არ იღებს მათ, მაშინ ახლოსაა საფშნელთან, ანუ ცხოველთან. ცხოველს გააჩნია საფშნელი სული არ აქვს.
შენი ფსიქოსომატური სხვა არაფერი არ არის თორე რაც ცხოველს აქვს, როდესაც მადლს არიღებს ადამიანი უსასრულო თემს გავსება ცხოველს, მაგრამ ცხოველი არასოდეს არ ხდება. ასევე, როდესაც მადლს იღებს უსასრულო თემს გავსება ღმერთ. აი, ყურავი ლაპარაკოსო, სული ეს არის გრავიტაცია ღმერთისაკენ და მე ვიტყოდი, მაგალითად, სული ეს არის ჭურჭელი, რომელიც ღმერთს იტევს. აი ესა. აი საფშუნელი ქმნის ჭურჭელს ჩახმებულს, რომელშიც ღმერთი იღურება და ეს სულიერება, ეს არის შესაძლებლობა ღმერთის მიღებისა, ღმერთის დატევისა შენთან. სხვანაირი განმარტება სული არ განიმარტება რა, იმიტომ სული შთაბერა ღმერთმა ზემოდან, რა კი ზემოდან მოდის, უფრო დიდია, მაღალია, ვიდრე ის, რაც ქვემოთაა. და ამიტომ ვერ განმარტავს, სულს ვერ განმარტავ რა არის. ეს არის განწმენდილი უნარები ფსიქოსომატური ჩვენ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ქრისტიანს აქვს სული. ყველა ადამიანზე, როდესაც ადამიანი ცხოვრობს, ყველაზე ღვთაებრივი მადლი მოქმედებს ისე ადამიანს, ცხოვრება არ შეუძლია. ამიტომ მეტნაკლებად ყველგანაა სულიერება, მეტნაკლებად. ყველა რელიგიაში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არაჭეშმარიტი რელიგია იყოს, მაგრამ ყველა რელიგიაში რაღაც მადლი არსებობს. აი ავიღოთ ინდუსი. ქმარს და ცოლს უყვარს ერთმანეთს და ერთგულები არიან, ზდიან კარგად თავიანთ შვილებს. ის უფლის მადლი მოქმედებს, აი ესე როგორაა. აბა როგორ შეიძლება ადამიანს უყვარდეს მეორე ადამიანი და უყვარდეს შვილები და გაზარდოს კარგად. თუ მასე მადლი არ მოქმედებს. სხვაგან არ არის მაცხოვრებელი მადლი, მაგრამ ღვთაებრივი მადლი ყველგან მოქმედებს. ამიტომ ყველა ადამიანს აქვს სულიერების რაღაც ნაწილი. როგორც აღნიშნეთ, ანტიკური ფილოსოფია, ასევე სხვა რელიგიები არიცნობს ცნებას პიროვნება. მაშინ ადამიანი როგორ აკეთებს არჩევას ექსტრემალურ სიტუაციაში, თუნდაც საკუთარი სიცოცხლის ფასად, გადააშნოს მისთვის ძვირფასი ადამიანი. თუ ლოგიკურ არჩევანს გაკეთდა ის, რომ საკუთარი თავის გადარჩენაზე იზრუნებდა, რა პასუხს გვაძლევს ამაზე სხვა რელიგიები ან ფილოსოფია? ეს ძალიან კარგი კითხვა. მე ანტიკურ ფილოსოფიას ძალიან კარგი კითხვებს. ანტიკურ ფილოსოფიას არ ქონდა ცნება ფილოსოფოს, ის პიროვნება არ იყენდა, მაგრამ ადამიანს ყოველთვის ქონდა პიროვნება. ის რომ ადამიანი წირავს თავს, აი ეს მისი პიროვნების გამოვლინება. მარხვა და თავგანწირვა, ეს არის ყველაზე ფუნდამენტა, აი პარ ექსელანს გამოხატულება პიროვნების, როდესაც ადამიანი მიდის მისი პიროვნების საწინააღმდეგოდ. შეთვის თავარია ბუნებრივია ჭამა, ხო? ადამიანი მარხვის გამო უარსებს იმაზე, რაც მისთვის ბუნებრივია. შეთვის ბუნებრივია სიცოცხლე გავაგრძელოთ და ამიტომ ადამიანი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ადამიანი წირავს ხერხს, ხო? ეს ცხოველს არ შეუძლია, ცხოველებში არის დედაკუტება შულის, მაგრამ ეს ინსტინქტური აქტია და არა პიროვნული, ასეთ არჩევას არ აკეთებს. მე ის კი არ მითქვია, რომ ანტიკურ სამყაროში ადამიანს პიროვნულობა არ ქონდა. რა თქმა უნდა, ქონდა, მაგრამ ანტიკურ სამყაროს არ ქონდა ცნება პიროვნებისა. ეხა იქ იყო, რატო ანტიკურ სამყაროში ნეტარი აგუსტინე ამბობს, რომ ანტიკურ სამყაროში გმირობა რო ხდებოდა, ესო საქმეობა არ იყო, იმიტომ აკეთებდნენ ამას რა, აკეთებდნენ სახელის და დიდებისთვის. კი იყო გმირული აქტები ანტიკურ სამყაროში, მაგრამ ანტიკური სამყარო ამას ვერ აღიქვამდა, როგორც ამას აკეთებდა ადამიანი სახელის და დიდებისთვის, ის იგივესთვის, რაც ამ სოფელშია. აქ არ ხდებოდა. აი რა კარგად თუ დაიჭირო ჩემ. თვითონ ადამიანი აკეთებდა, პიროვნება იყო და აკეთებდა პიროვნულ აქტს, მაგრამ ანტიკური სამყარო არ ქონდა პიროვნების ნება და ამ აქტსაც არ უყურებდა როგორც პიროვნულ აქტს, უყურებდა როგორც რას. ადამიანი ამას აკეთებდა სახელის და დიდებისთვის, ისაც აბსოფლიურია. თუ ხდებით ისე თქვა მე. ის თავგანწირ მოშკრისადმი ალბათ მაშინაც იყო და ამას ფილოსოფიები როგორც ნახენ ხოშო სახელის მოხოჭა ამ როსკული ინსტინქტის დონეზე ასწინენ ალბათ, ხო? არ ისეთ მე ისეთ თქვა მინდოდა. მე თქვენ გითხარით, რომ ანტიკურ სამყაროს არ პიროვნებას არ იყენდა, იყენდა მარტო ინდივიდს, მაგრამ ინდივიდის ცნება რომ შეზღუდულია ამის აღქმა ქონდა. აი გითხარით ისეთ რაღაცა, რა კი? აი ჩვენ რატომ ლაპარაკობთ, რომ ღმერთი არის პიროვნება? აი ქრისტიანობა შემოთო, ღმერთი არის პიროვნება, რომელსაც შეუძლია უყვარდეს, რომელსაც შეუძლია თანაგზნობა ქონდეს, აი ეს რატო? იმიტომ რომ პიროვნება დგას ბუნებაზე, მაგრამ ღმერთი არის შეუზღუდავი ბუნებით, მაგრამ გააჩნია პიროვნება, იმიტომ პიროვნება არ დაიყოლება ბუნებაზე. ანტიკურმა სამყარომ პიროვნება არის და ისედა ინდივიდი არის შეზღუდვა, ამიტომ ღმერთს ელაპარაკობდა, ღმერთი არაპიროვნულია, მაგრამ გზნობდა რომ ეს რაღაცნაირად შეზღუდულია. აი მაგალითად ერთ-ერთ დიალოგში ეს არის სოფისტი სოკრატეს სვამს ესეთ რიტორიკულ კითხვას, რომელსაც ვერ პასუხობს. როგორ შეიძლება ღმერთს არ ქონდეს ის, რაც ადამიანებში ყველაზე მნიშვნელოვანია, მაგალითად სიყვარულის უნარი, თავგანწირვის უნარი, თანაგზნობის უნარი?
აი ბერძნულ ღმერთს ეს არა და ეს კითხვა რჩება ღია, იმიტომ ბერძნე ანტიკურ სამყაროს არ შეეძლო ამის ამაზე პასუხისგაცება. პიროვნების ცნება არ ჭირდებოდა. მისინაში არ დამდგარა აუცილებლობა პიროვნების ცნება შეექმნა, იმიტომ რომ ის არიცნობდა ღმერთი, რომელიც უფრო მაღლა დგას ადამიანის ბუნებაზე. პლატონი ლაპარაკობს, რომ ადამიანი ჩვენი სულის უმაღლესი ნაწილი ღვთაებრივია. არისტოტელეც იგივეს ლაპარაკობს, ნეოპლატონიკოსები იგივეს ლაპარაკობენ. უმაღლესი ნაწილი ადამიანის არის ღვთაებრივი და ადამიანი მერე უბრუნდება თავის სტიქიას ღმერთს, იკარგება. ამიტომ არ ქონდათ გახდობა, არ იყოს შენი ბუნების გარეთ საზღვრების გასვლა, ამიტომ არ დაჭირდათ პიროვნების ცნება, ქონდათ როგორც მეორეთ იგივეს ინდივიდის ცნება. ეხა ალბათ ეს ფილოსოფიური გააზრა, აი გზნობდე რომ ეს ნაკლევანია ალბათ, მაგრამ ესე დაფიქრება რომ აი რა კი დედა თავს იწირავს თავისი შვილის გამო, ეს ნიშნავს რომ დაძლიო შენი ბუნება და უფრო გახვიდე. ალბათ შეიძლება ესეთი განცდა ფილოსოფიური ამის არ ქონიათ. პლატონი ეძებდა, როგორც გითხარ, პლატონი ფიქრობდა რა, ეჩვენებინა როგორია კარგი ცხოვრება, რასაც ადამიანი თავისუფალია რა, როგორ უნდა იცხოვრო, როგორ უნდა იყოს პოლიტიკური სახელმწიფო იდეალური, როგორ შეიმეცნებს ადამიანი და აქ ჭირდება ინდივიდი, კითხვა როგორ ეს როგორი არის, როგორც გითხარით, ესება ინდივიდს და არა პიროვნებას. პიროვნება პასუხობს კითხვაზე ვინ კონკრეტულად და ბუნება კითხვაზე რა. ასე ამდენად კი პასუხეთ და იგივეს ვიმეორებ, იმიტომ რომ თუ შეიძლება რომ გავიმარტოთ რწმენის არსი და როგორ ვლინდება იგი პიროვნებაში, ეს ხო ამაზე ვილაპარაკე. რწმენა ეს არის დაჯერება იმისა, რომ ადამიანს შეუძლია ფლობდეს ღვთაებრივ ძალას, ღვთაებრივ მოქმედებას, გააკეთოს ისაც არაბუნებრივია მისი ბუნებისათვის, გაიაროს წყალზე, აღდგეს კუტრეთით, როდესაც უკვე ლპობა აქვს დაწყებული და ასე შემდეგ. აი ამაში ვლინდება რწმენა ყველაზე მეტად. ზნეობრიობა ადამიანის ბუნებისათვის თანდაყოლილია თუ შეძენილი და შეიძლება თუ არა არაზნეობრივი შინაგანი მორალის გარეშე დაიბადოს ადამიანი. ეს ძალიან კარგი კითხვა. ჩვენში თანდაყოლილია მიდრეკილება ზნეობისაკენ, მაგრამ ზნეობრივი ადამიანი არ იბადება. ეხლა თანდაყოლილება რას ნიშნავს? ჩვენში ჩადებულია სინდისის ხმა. სინდისის ხმა ყველაპარაკება რა აქტიაც კარგი და რა არის ცუდი. ასევე როგორიც ბოროტიც არ უნდა იყოს ადამიანი, ეს ყველა მიცის გამოსტილებით. ყველა დიდი მწერალი, ყველა რელიგიური ის ლაპარაკობს ამაზე, რომ რაც არ უნდა გაფუჭებული, გარყნილი იყოს ადამიანი, თავზე ხელაღებული, როცა სხვა ადამიანს ბოროტებას უკეთებს, შინაგან სიმშვიდეს კარგავს და შფოთი ეწყება. ეს უნივერსალური სიმშვიდე იცის მხოლოდ და მხოლოდ სიმართლე და სიწმინდე. ამიტომ წინამები ამბობენ, ეს ნიშანია, ეს სინდისის ხმა ჩვენში და ის რომ ადამიანი კარგავს შინაგან სიმშვიდეს, როდესაც ბოროტებას შადის, მიმანიშნებელია იმისა, რომ ღმერთმა ჩადო ადამიანში მისწრაფება სიკეთისაკენ. თავს კომფორტულად ვერ გზნოს ბოროტებაში. ზე თანდაყოლილია მისწრაფება სიკეთისაკენ. მაგრამ ადამიანი დაბადებით ზნეობრივი არა, დამახინჯებულია მასში აქმა სიკეთისა და ბოროტებისა. ზე კი ჩადო ღმერთმა ეს სინდისის ხმა, მაგრამ სინდისის ხმა შეიძლება გადაგვარდეს. აი მაგათა სინდისი ყველა ადამიანშია, მაგრამ აი მაგათ კამასუტრას ეძახის სიწმინდეაო, ინდური რელიგია პორნოგრაფია ფაქტიურად ხო ესეა. სინდისის ხმა ჩადებული იყო წარმართებში, მაგრამ ახალ პატარა ბავშვებს კლავდნენ და წირავდნენ ღმერთებს და ლაპარაკობდნენ რომ და სინდისი არ ამხილოთ. სინდისი შეიძლება გადააგვარო. ამიტომ აუცილებელი გამოცხადების აუცილებელი დგება დრო და დრო. ჯერ მოდის ღმერთიდან აგზავნის მის წინასწარმეტყველებს, რომ ადამიანებს შეახსენოს რა არის კარგი და რა არის ცუდი. ანუ აღუდგინოს, სწავლიცეს რა არის გამოუფხიზლოს სინდისი. ესე დასკვნას კი ბოლოს დასკვნა რო გავაკეთო. ადამიანში ჩადებულია მისწრაფება ზნეობრიობისაკენ, მაგრამ ამავე დროს ადამიანი არ იბადება ზნეობრივი, რომ მასში დარღვეულია, აღარ იცის ზუსტად რა არის კარგი და რა არის, ინტუიციურად ვეღარ გზობს რა არის კარგი და რა არის, შეიძლება შინაგან მახმა მოატყუოს. ეს ზნეობრივი აღარა. ანტონი დიდი ამბობს, როდესაც ბერი გახდება სრულყოფილი, სრულყოფილების წერვალზე ერთ-ერთ თვისებას, რასაც მიიღებს, ეს არის სულთა გარჩევის უნარი. ამიტომ როცა ეს რას ნიშნავს? როდესაც ადამიანში აღიძვრება გულისტკმა, ხვდება ეს გულისტკმა სიკეთისგან თუ სიკეთისგან მოდის თუ ბოროტისაგან. ანუ სრულყოფილი გარჩევა აქვს სიკეთისა და ბოროტებისა. ამას აღწევს ადამიანი, როდესაც ასკეტიზმის უმაღლეს საფეხურს აღწევს და არა ჩვენ არ შეგვიძლია ეს ზნეობრივი არსებები არავარ. შეეძლო თუ არა იუდას არ გაეცა მაცხოვარი და თუ არ
შეეძლო, ვინაიდან მაცხოვარი ხშირად ამბობდა, რომ ის გაიცემოდა, როგორ გამოდის იუდა თავისუფალი, ღმერთმა ყოველივე იცის, მაგრამ ქმედებაში თავისუფალი ვარ, შეგიძლიათ ამაზე გვიპასუხოთ? კი, გეტყვით. იუდა იყო თავისუფალი, შეეძლო არ გაეცა უფალი. თუ ეს შესაძლებლობა არ ექნებოდა, მაშინ დამნაშავეც არ ექნებოდა. ცოდვა არის მორალური ფენომენი. მორალური ფენომენი მოდის მაშინ, როდესაც რაღაც არის თავისუფალი არჩევანის შედეგი. ჩვენ ვიტყვით მტკვარზე ბოროტიაო, იმიტომ რომ ვთქვათ, შავ ზღვაში არ ჩაედინება, ჩაედინება კასპიის ზღვაში, არა, იმიტომ არჩევანი არა აქვს მდინარეს და არც ბოროტია და არც კეთილია. ბოროტი და არც ცხოველზე არ ვიტყვით, ჩვენ ცხოველი კეთილია ბოროტია, იმიტომ ინსტინქტით მოქმედებს. ბოროტი ან კეთილი არის ადამიანი, იმიტომ რომ არჩევანის გაკეთების უნარი აქვს. თუ კი პეტრეს ჩაედინათ, ლაპარაკოთ, ეს ცოდვა, ეს იმას ნიშნავს, რომ პეტრე შეეძლო არ გაეცა უფალი. ახლა თქვენ მეკითხებით, მაშინ რატო უთხრა უფალმა, რომ პეტრე შენ გამცემ, სანამ მამალი იყილებს? ის საიდან იცოდა? ცოდნა არ ნიშნავს ზემოქმედებას მას. ისიც გამინდა, უფალმა რო იცოდა, რომ პეტრე გაცემდა, ეს არ გამოუთვლია. გამოთვლაც არ შეიძლება. აი მაგათაც შეიძლება რაღაცა გამოთვლოთ, რაღაცა მოხდება ლოგიკური მშელობით. უფალს არ შეუძლია ლოგიკურად გამოთვლა, ლოგიკური მშელობით არ შეუძლია გამოთვლოს ადამიანი. ეს შეიძლება თქვენ ახლა აი შოკის მომგე სკანდალური იყოს ეს ფრაზა, რასაც გელაპარაკებთ, მაგრამ თავისუფლება ამას ნიშნავს. თვით ღმერთსაც არ შეუძლია ლოგიკურად მიხვდეს თქვენას გააკეთებ. તો თუ კი ლოგიკურად გათვლის ამის შემდეგ ამას გააკეთებს, მაგრამ ადამიანი არ უფლებ ფაქტურად თავისუფალია. რაღაცით გამპირობებული ლოგიკა ხო გამპირობებულია. ღმერთი ლოგიკურად ვერ გათვლის თქვენას გააკეთებს, მაგრამ მაინც სატო იცის, იმიტომ რომ დრო არ არსებობს ღმერთთან. ღმერთი არის ზედროული. არადისობაშია, მარადისობა იმას კი არ ნიშნავს, რომ დრო უსასრულოდაა გაგრძელებული, არამედ დრო, ღმერთი არ არის დროში, დროზე მაღლა დგას. აი წარმოგიდგენთ ესეთ სიტუაცია, თქვენ ქუჩაში მიდიხართ, ქუჩა არის და აი მანქანა დაბლაზე ხართ, მანქანაში და ხედავთ მარტო იმ მანქანას, რომელიც უშუალოდ მოდის და ხედავთ, ეხლა წვარი თეთრი მანქანა მოდის, მერე წითელი, მერე შავი, რაც თვალწინ გიდგას, მაგრამ დიდი მოსახვევი როა, თქვათ ქუჩა იქ ვერ ხედავ, წინასწარ რა შეიძლება იცოდე რომელი მანქანა მოდის. მაგრამ თუ კი არს შენობაა იქ მაღალი, იმ შენობის სახურავზე აძრობით, უცებ დაინახავ თელ გზას და რა მანქანის მერე რა მოდის. აი ღმერთთანაც ეს ეფექტია, ღმერთთან არ არსებობს დრო, წარსულს აწყოს და მომავალს ხედავს ერთდროულად. ესე ღმერთი რაღაცა წინასწარ კი არ ხედავს, ერთდროულად ხედავს ყველაფერს. იცის. ესე კი არ ლოგიკურად კი არ გამოთვალა პეტრე რას გააკეთებდა, რომ ის დაინახა, რომ პეტრე ამას გააკეთებს და დრო არ არსებობს ღმერთთან. აი ეს ასე შეიძლება შეათავსო ეს ორი თითქოს და გამომრიცხავი ესა ერთმანეთს. ეს დამჭა თუ არა ყველა კითხოს უპასუხე, შეიძლება თუ რა გამომწვი. ხო. და აი გაგობასთან დაკავშირებით მაინტერესებს, ძირითადად არის ორი პოზიცია, ერთი ცოტა რაღაც იუბილი მეორე რაღაც ლიტერატურა. ანუ გასწრების ერთი პიშმაყურებს ერთი ნაწილი ამოს. დიახ. ნაწილობისას პირველ ქმირი შობის თანაშაური ეწება ადამიანს, მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ მატლი ეწება ადამიანს, რომ ის მეშვეობით, ამბავის მეშვეობითაც ფაქტად უფრო ჭიდრო კავშირს ახდენს და უფრო ხალხს უახლოვდება და თქვენ როგორც პირველყოფილი ცოდვა, ადამიანის პირველყოფილი ცოდვა გულისხმობს ორ ასპექტს. ერთი გულისხმობს პირად ცოდვას, პირად გადაწყვეტილებას, ისაც ცოდვაა ნამდვილად. აი ადამა გააკეთა არჩევანი, არ დამორჩილებოდა უფლისწინებას. შეეძლო არ დაეჯერებინა, თქვა ევასთვის, ან სატანასთვის და დამორჩილებოდა უფლისწინებას. ცოდვა არის უსათეს. ცოდვა არის ყოველთვის პიროვნული იპოსტაცური მაქსიმე აღსარებელი ლაპარაკოს. ცოდვა ჩნდება იქ, სადაც არის თელიმაგნომი, ანუ სადაც არის არჩევანი. მორალი არის იქ, სადაც არჩევანის შესაძლებლობებს შორის. აქვს მეორე ასპექტი, როდესაც ადამი და ევა დაეცა მისი ბუნება. მემკვიდრეობით გადადის ბუნება, ბუნების მიდრეკილებები, მაგრამ არ გადადის იპოსტასი. იპოსტასი არის უნიკალური და ამიტომ არ გადადის თვითონ ცოდვა იურიდიული, იმიტომ რომ ყოველი ცოდვა არის იპოსტასური, პიროვნული. თუ მე არ ვიყავი ჯოჯოხეთში, სამოთხეში და იქ არჩევანი არ გამეკეთებინა, არ შეიძლება მომთხოვო პასუხი იმაზე, რაც არ გამეკეთებია.
ეხლა გამარჯობა. როდესაც ქრისტიანი მამები წერენ, რა თქმა უნდა არის, მე შევცოდე ადამიანში. ამაში იგულისხმება რა, ჩემი ცოდვა, ჩემი პირადი პრობლემები რო ის რომ მე მიდრეკილება მაქვს ცოდვისაკენ. მინდა ვაკეთო სიკეთე, მაგრამ მაინც ბოროტება შავდივარ. აი ეს ჩემი მიდრეკილება, ჩემი პრობლემები სათავეს იდებს ადამიანის ცოდვისაკენ. ეს არის ხედვა. მე ათანასე ალექსანდრიელი ლაპარაკობს ისტორიაზე. ადამი რო დაეცავ ჩვენში გადმოვიდა ხსნილება. იმ ეპოქაში პირველ ყოფილ ცოდვას არ ლაპარაკობდნენ. აი პირველ ყოფილ ცოდვას არ ახსენეს. პირველ ყოფილი ცოდვა შემოვიდა გვიან. ცოდა თარგმნეს და დასავლეთში პირველ ყოფილი აგუსტინემ არის და თაგად ბერზნული და პირველ ყოფილი ცოდვილიანობა თარგმნა პირველ ყოფილ ცოდვად. ეს ჩვენთან არის დაცემული ადამი და ევა რო დაეცა, დაეცა ადამიანური ბუნება, გაჩნდა მიდრეკილება ცოდვისაკენ, ნებები, აი ათანასე ალექსანდრე ლაპარაკობს, ხსნილება ნიშნავს ნებებს, ნებები არის უკონტროლებადი სურვილები. ჩვენში არის მიდრეკილება ცოდვისაკენ, რომელსაც ვერ ვიმორჩილებთ, ეს არის ნება, აი ეს გადმოვიდა. ხსნილება, ანუ ნებიანობა გადმოვიდა ჩვენში. ამას პავლემ მოციქული ახსენებს როგორც სიკვდილს, იმიტომ ნებიანობა და სიკვდილი არის ერთ და იგივე მიდრეკილება გვაქვს და პავლემ მოციქული ლაპარაკობს, აი 5:12-ია რომელთა მიმართ რომ პირველმა ადამიანმა შეცოდა, პირველმა ადამიანმა შეცოდა მიიღო სიკვდილი, სიკვდილი გამოვიდა ჩვენს და ამ სიკვდილი ჩვენ ცოდეთ. ანუ ჩვენში გამოვიდა ნებიანობა და ამ ნებამ მერე გვიბიძგა ცოდვისაკენ და არა პირიქით. ჩვენ ცოდეთ კოთ ადამიანში და მე შემოვიდა ჩვენში სიკვდილი. პირველ სიკვდილმა, ჯერ სიკვდილი შემოვიდა და მე შემოვიდა ცოდვა. კათოლიკებს აქვს სხვანაირი. სხვანაირი ხედვა აქვს იურიდიული. აი ხე, ჩვენ მართმადებლები, მართმადებული ხედვა როგორ აიცით? ცოდვისა. ჩვენ გვწავს ესეთი, ესე გვწავს, რომ სხვადასხვა აი აგუსტესაც ესე წამდა. აგუსტეს რო კითხეს მე რა არის პირველ ყოფილი ცოდვა, ესეთი რაღაცა თქვა რომ ეს არის კავშირი ადამიანთან. სიმართლე ეს არის უშუალო კავშირი ქრისტესთან, პირველ ყოფილი ცოდვა ეს არის უშუალო კავშირი ადამიანთან. უბრალოდ ის ეკამათებოდა აქვს გეთახვებით პეტრ აგუსტინეს აქვს ესეთი გამოთქვა რომელიც შეიძლება გაიგო იურიდიული წინა თეორიული ასპექტით, მაგრამ ამას არ გულისხმობდა ეს კამათში. როდესაც ვიღაცას ეკამათებოდა პოლემიკა და შეიძლება არასწორად ფორმულება გააკეთო რაღაც ფრაზები. თვითონ ამას გულისხმობდა. ეხლა ვინც არის ის რომ თქვა კათოლიკები ცოტა სხვანაირად უყურებენ პირველ ყოფილ ცოდვას. ისინი ესე ფიქრობენ რომ ადამი რო შეცოდა, ყველა ადამიანმა შეცოდა ადამიანში. ეს ასნიშნავს ჩვენ ვართ პასუხისგებელი ადამიანის კონკრეტული ცოდვისა, როცა მან გააკეთა არასწორი არჩევა. ანუ მეორენაირად ვთქვათ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველა შეცოდავდით ადამიანში, გავიგვინდა არ გვინდა, გავიმეორებდით იმას, რაც ადამიანმა გააკეთა, ეს არასწორია. ეს ძალიან დიდი შეცდომაა, თუ აქედან გამოვა, რომ ყველა ადამიანი დაეცემოდა, გარდაუვალი იყო დაცემას, ეს არასწორია, ქრისტიანულ მომავალს არ ლაპარაკობს. ეს გამოვიდა რომ ადამიანი არ იყოს სრულყოფილად შექმნილი. სრულყოფილება რას ნიშნავს? გაგება. ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ღმერთმა შექმნა ადამი სრულყოფილად. ეს იმას კი არის შესო ადამს უნდა გაქვია რომ წარმატებულიყო ღმერთისაკენ, არამედ ის ქონდა რომ მასში არ იყო არაფერი არ არსებობდა, არც ღმერთისაკენ რომ მიუდა არავითარი წინააღმდეგობა არ არსებობდა ღმერთთან მისვლის გზაზე და არ მასში თავიდანვე ჩადებული არ იყო რაიმე ძალა, რომელიც აიძულებდა მას ჭეშმარიტებას გადაცდომოდა. ეს ადამიანის პირადი არჩევანი იყო. არ არსებობდა ადამიანში მიდრეკილება ცოდვისაკენ. ყოველგვარი მიდრეკილების გარეშე აი გააკეთა არჩევანი ჯერ მენტალური, რომ მე არ დაუჯერებ უფლის ცნებას და მე გაჩნდა მასში მიდრეკილება ცოდვისაკენ. ამიტომ ადამიანის ცოდვა გაცილებით უფრო მძიმეა ვიდრე ჩვენი ცოდვა. ჩვენ შეიძლება გვინდოდეს არ ჩავიდნო, აი მე ჩვენ კი არა პავლემ მოციქული ლაპარაკობს, ვიცი რა არის კარგი, არ მინდა ჩავიდნო ცოდვა, მაგრამ მაინც ვაკეთებ ცოდვას. ეს იმიტომ გადმოვიდა ჩვენში ეს ის. ესე ისი თქვა მინდა. პიროვნება, ესაც პიროვნება არის უნიკალური, განუმეორებელი. მემკვიდრეობით არ გადაეცემა, გადაეცემა მემკვიდრეობით ბუნება და ბუნების მიდრეკილებები. ჩვენში გადმოდის დაცემული ბუნება, მიდრეკილება, მაგრამ არ გადმოდის პიროვნული ცოდვა, ის რაც ზნეობრივია და პიროვნების იპოსტასისთვისებაა. ეს კათოლიკებში, ამან კათოლიკებში წარმოშვა პრობლემა. აი ჩვენ ლაპარაკობთ ღვთისმშობელი არის ყოვლადწმინდა, ეს ნიშნავს რას?
ღვთისმშობელს აქვს დაცემული ბუნება, მაგრამ არ აქვს პიროვნული ცოდვა. აი როგორც პატარა ჩვილებს, მაგალითად, ჩვილებს აქვს დაცემული ბუნება, მაგრამ უსუსურები არიან ცოდვა ჩაედინონ. ასევე ადამიანში უბრალოდ განსაკუთრებულად მოქმედებს მადლი და აკეთებს სიკეთეს, აი მადლი მოქმედებს სიკეთისკენ მიმართული. იმას აღარ რჩება საშუალება დრო ბოროტება ჩაედინოს. აი ღვთისმშობელი იყოს ისეთი განსაკუთრებული არსება. ყოვლადწმიდა არის მხოლოდ და მხოლოდ ღვთისმშობელი და ყოვლადწმიდა სამება. არ არის მასში ცოდვა. და ღვთისმშობელს ნუ ანგელოზებსაც რომელსაც არ შეცოდა. ეს არის ყოვლადწმიდა, არა აქვს ცოდვა. მაშინ როდესაც ჩვეულებრივი წმინდა ცოდვა აქვს, წმინდანობა არის ისკენ რომ ცოდვა არ აქვს, არამედ არ გინდა ცოდვა ჩაიდინო ეს სურვილი მიდიხარ ღმერთისაკენ. აი მართლმადიდებელს შეუძლია თქვას რომ ღვთისმშობელი არის ყოვლადწმინდა, მაგრამ ცოდვილი ბუნება აქვს მიღებული. და კათოლიკეს ეს არ შეუძლია თქვას, თუ კათოლიკესთან იურიდიულად გადადის. ადამის ცოდვა გაჩვენართ პასუხისგებელი ადამის ცოდვას და ჩვენში არის ადამის ცოდვა, ხო? და ღვთისმშობელი, ესე იგი რა გამა თუ კი ღვთისმშობელი ადამის თავმავალია ჩვეულებრივი, ისე როგორც ჩვენ, მაშინ ყოვლადწმინდა არ იქნებოდა. ამიტომ კათოლიკებს დაჭდათ ახალი დოგმის შემოტანა, რომ ღვთისმშობელი ჩაისახა ვიწოთ. ესე იგი მოხდა მისი ჩასახვა, მისი ძის მომავალი დამსახურების გამო, რომ არ მიიღო პირველყოფილი ცოდვა მას არ გადავიდა. დაჭიდათ ახალი დოგმის შემოტანა. ამ ახალი დოგმის შემოტანა საშედეგი მოყვა, მე უფრო ცუდი კიდე რა არის. უფალი არ შეიძლება ბუნებითად მომკვდარიყო. ჩვენ მაგათ ბუნებითად ვხდებით წყალებში ასინოს, რაკი ცოდვილები ვართ, ჩვენთვის ბუნებრივია სიკვდილი. არა თუ გვიარ მოკვდებით. უფალთან ესე არ იყო. უფალმა ნებით მიიღო თავისი სიკვდილი, იმიტომ რომ რათა გამოესყიდა კაცობრიობა, მიიღო ნებელობით, არა ბუნებრივი მისთვის სიკვდილი, მოკვდა, შემდეგ უტრეთით აღდგა, აღადგინა კაცობრიობა. ეხლა ნახეთ კათოლიკები რა პრობლემის წინაშე დგანან. ღვთისმშობელს არ ჰქონდა პირადი ცოდვა. პირველყოფილი ცოდვა მასში შესული არ იყო. აქ ეს რას ნიშნავს, რომ მისთვის მიძინება იყო არაბუნებრივი მოვლენა. მის ამიტომ ღვთისმშობელმა ისევე მიიღო ნებაყოფლობითაც სიკვდილი, როგორც უფალმა მიიძინა, მოკვდა და შემდეგ ღვთისმშობელმა აღადგინა უტრეთით. უფალმა აღადგინა უტრეთით. ესე იგი ღვთისმშობელმა გაიმეორა ის, რაც გააკეთა უფალმა. მიიღო მისთვის არაბუნებრივი სიკვდილი და აღასკადა და კათოლიკები ზუსტად ამას წერენ. ღვთისმშობელი არის კორედამტრიქს. ანუ თანაგამომხსნელი კაცობრიობის, ესე გათანაბრეს ფაქტურად ღვთისმშობელი უფალთან. ერთმა შეცდომამ ლოგიკურად მიიყვანა შემდეგ აი ეს ხო. სხვა შეცდომამდე. თქვენ ვფიქრო ადამს შეძლო არ დაცემული. დიახ. ანუ მასში არ იყო ისეთი რაღაც მიზნულებაში, რომელიც განაპირობებდა მის დაცემულობას. დიახ. მაშინ ერთმა და არ უნდა მომთავრდეს დაცემული. და დასება ყოველ მომენტში. შეეძლო არ მომთავრდეს. და პირველ ვიცით რომ არის ღმერთის ქმნილება. დიახ. პირველ ადამიანს. და ვიცით ისიც რომ ღმერთი არის ყოველის მსოფლიო. დიახ. მეც მეცოდა რომ ადამიანი დაეცემა. კი. და თუ შეიძლება და სხვა ადამიანი ყოფილიყო ადამის ადგილზე, რომელიც შეიძლება არ დაცემულიყო პიროვნული არჩეული გამო ეხადა. რატომ არ შექმნა ის ადამიანი ღმერთი? რომელიც არ დაეცემა. რომელიც არ დაეცემოდა? არ დაეცემოდა. კარგი კითხვა, ამაზე არ მეფიქრე. შექმნეს ისეთი ადამიანი, რომელიც არ დაეცემოდა. აქედან ხო ის სისტემა რომ მაშინ უნდა დაცემულიყო ყველა ადამიანი. არა, ყველა ადამიანი დაცემულიყო, ეს თერავს არ შეიძლება, იმიტომ არსებობს მამების სწავლება, რომ უშუალოდ რომ ადამ შეეძლო არ დაცემულიყო, ჩვენ არ შეგვიძლია, აი ადამ შეეძლო სულ არ შეადინა, ჩვენ არ შეგვიძლია არ დაცემული, ჩვენ არ შეგვიძლია ცოდვა არ ჩავიდნენ და ის ესე ადამ შეეძლო ცოდვა არ ჩაედინა. ჩვენ არ შეგვიძლია ცოდვა არ ჩავიდინოთ და უფალს არ შეუძლია ცოდვა ჩაედინოს. ეს ფორმულა არსებობს მომების. ეხლა თქვენი ხო შეეძლო თუ არა ადამს ღმერთს მოეყვანა. მოიყვანა ადამიანები ისეთ რომელიც ისეთ ეხა გეტყვი აი ეხა მაქვს მე მაგაზე პასუხი ოღონდ აი ეხა მომივიდა თავში რამდენი სწორია რადგან რა თქმა უნდა ღმერთს შეეძლო ადამიანის მაგივრად შეექვნა ისეთ ადამიანს წინასწარ იცოდა რომელიც არ შეცოდა უთან მაგრამ ადამი უნდა გამრავლებულიყო და შექმნილიყო შვილები და შვილები ეს იმას ნიშნავს რომ ადა სხვა ადამიანს ხო შეეძლო შეეცოდა
საერთოდ აგრძალვა ცოდვის შესაძლებლობის არ შეიძლება, იმიტომ რომ სადაც არ არის თავისუფლება, იქ არ არის მორალური სიკეთე, ხო? სიკეთე ჩდება იქ, როდესაც არჩევანს აკეთებ კეთილს. შეეძლო ღმერთს აერჩია სამყარო, სადაც არ იქნებოდა არც ცოდვა და არც სიკეთე, მაგრამ ის უფრო ცუდი სამყაროა, ვიდრე სამყარო, სადაც არის სიკეთის და პროტების შესაძლებლობა. ისე პირველი ადამიანი შეეძლო შეექმნა ისეთ რომ არ დაეცებოდა, მაგრამ შთამომავლა მაშინ ყოველთვის უნდა ჩარეულიყო და ამოერჩია შთამომავლობა ისეთი, რომელიც არ შეცოდავდა, თქვენ რა, ყოველთვის თლიანად. ისე ეს გულისხმობს არა მარტო ადამიანის ისეთ არჩევანს, რომელიც არ შეცოდავს, არამედ ეს ნიშნავს ჩარევა შთამომავლობისას. ისე ადამიანს არ შეუძლია ბუნებითად გამრავლდეს შეულებრივად, ხო? ყველა ერთ თაობაში ადამიანის თაობა არა, არც არა, აუცილებლად მოხდებოდა არა. შესაძლებლობას გულისხმობ, რომ რომელი რაღაცა ადამიანი არსებობს შესაძლებლობა თეორიული. ერთ ადამიანში არსებობს შესაძლებლობა თეორიული შანსი რომ დაეცეს. ღმერთი ამას უშვებს. ყველა ადამიანში არსებობს შესაძლებლობა დაცემისა. როდესაც მრავლდება და იზრდება ადამიანების რაოდენობა, ეს შანსი ხდება ძალიან დიდი. ძალიან დიდი ალბათობა იზრდება ძალიან. იმისის რომ ღმერთმა მოსპოს ეს ალბათობა დაცემისა, უნდა ჩააშკარა ჩაერიოს და ადამიანს ხელი შეუშალოს ცოდვის გასმითას გეუბნები. აი ერთ ადამიანში შეიძლება 50-50-ია ცოდვის შადლება და სიმართლე. როცა ორი ადამიანია ალბათობა ცოდვის დაცემისა იზრდება, ხო ესეა? როცა ადამიანი 100-ია, 200-ია, ეს ალბათობა იმდენად იზრდება, რამდენად ადამიანია. ძალიან დიდი ალბათობაა რომ მე ვიღაცა შეცოდოს. აქედან გამომდინარე ეს არის ისეთ რომ მაგალითად თქვენ ყავთ 10 შვილი და თქვენ იცით რომ ამ 10-დან ერთი მაინც გააკეთებს არასწორ არჩევანს და ის იქნება სამუდამოდ არა არა არასწორ არჩევნებო სამუდამოდ ხო არა ყველა ადამიანი მარადები აქვს იმ რო გამოვიდეს ქრისტიანული აქციონი და ჯერჯერობით არის მარადები ჩვენ ადამიანებს რადიზდია რასაკვირველი გადანაჩებს კი აქედან გამომდინარე ვიფიქრებთ რომ მე არ შევკნი საერთოდ ჩემ შვილს თუ ის დაიტანჯება ჩემი სიყვარულიდან გამომდინარე და თუ ვიცით რომ მე არის ანუსაზღვრელად დიდი სიყვარულის მატარებელი ვიდრე ჩვენ შექმნიდა თუ არა მაინც გარისკავდა თუ არა ესე რომ მაინც შე ადამიანი და ის ამაზე არის სტანდარტი ამაზე არის სტანდარტული პასუხი რომელიც მე უნდა გიპასოთ ამ გულში რა ვფიქრობ ეს ხა საქმეა, უნდა სადაც არის ეს ეკლესია ასწავლის და ეს მარადისობა არ არის უსასრულოდ გაგრძელებული დრო, ჩვენ ეს გვეშლება. მარადისობა ეს არის უფრო მდგომარეობა. ჩვენ წარმოგვიდგენთ რომ მარადისობა ეს არის გაგრძელებული წარსულში და მომავალში უსასრულობა. ზედროულობა, მარადისობა არის ზედროულობა. აი ჩვენ რომ ლაპარაკობთ რომ ღმერთი ყველგან ყოფია, ეს გვარ გვესმის რომ ღმერთი ფიზიკურად ყველგანაა. არამედ არის ზესივრცული, ხო? რატი ღმერთი არის სივრცის გარეშე? ამიტომ არის ყველგან ყოფი. შეუძლია ყველგან მოქმედება. მარადისობა ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ზედროული არსა დროში არაა. ესე იგი, მარადისობაში არ არის გაგრძელება. აჩვენ. ეს ძალიან ძნელი გასაგები. ამიტომ თქვა რომ ჯოჯოხეთი ეს არის უსასრულოდ გაგრძელებული გზა, მაინც ანთროპომორფიზმია, არასწორად გაგება. მარადისობა ეს არის მდგომარეობა. და ეს არის მდგომარეობა სულისა. ღმერთს არ შეუქმნია ჯოჯოხეთი. ეს იმას ნიშნავს, რომ სუბსტანციალური არსებობა არა აქვს. სად არის მასი ჯოჯოხეთი? ჯოჯოხეთი ერთადერთი, სადაც ჯოჯოხეთს შეუძლია არსებობა, ეს არის ადამიანის სული და ადამიანის გული. როდესაც არ უშვებს ადამიანი ღმერთს თავის გულში, ის არის ჯოჯოხეთი. როდესაც ღმერთი ჯვარსეც ერთვა, არა ადამიანური ტკივილი ქონდა, მაგრამ ხო არ უთქვია რომ როგორი ტკივილია, თქვა რომ აელიელი ლამას საბართანი ღმერთო ღმერთო რად მიმატოვე. ეს ხო უკვალური სიმართლე არაა, იესო ქრისტე ღმერთია და ღმერთს არ შეეძლო მისი მიტოება. მაგრამ ამ სიტყვებით გამოხატა, ის არის კლიმაქსი, ანუ ყველაზე დიდი ტანჯვარი, ეს არის მიტოებულობა ღმერთისაგან. ესე რად მიმატოვე ღმერთ, როდესაც ადამიანი ყველაზე მეტად იტანჯება, ყველაზე დიდი ბოროტება, ყველაზე დიდი ტანჯვა, ეს არის გაცდა ღმერთის მიტოებისა, ჯოჯოხეთის ეცაა. როდესაც ადამიანის გულში არ შედის და ღმერთი ანუ გულში ადამიანში ჯოჯოხეთი არ უშვებს და არ ძალადობს ღმერთი ძალით არ შედის ადამიანის გულში. არსებობს ბევრი წმინდა მამა, ძალიან ბევრი მამა, რამოდენიმე ყოველ შემთხვევაში 11 უკს 30-ი, რომლებიც ლაპარაკობენ რომ ჯოჯოხეთს მარადიული არსებობა არ შეუძლია. არის ისეთი მამები და წმინდანებიც არიან.
რომ არსებობს მეორე ამები, რომლებიც ლაპარაკობენ, რომ ჯოჯოხეთი არის მარადიული, არ დასრულდება. ეს მე მგონი ყველა კონკრეტული ადამიანის არჩევანია, როგორ ჯერა და ისე, მაგრამ ჩვენ როცაც ქრისტე ლაპარაკობს და ეკლესია ლაპარაკობს, რომ ჯოჯოხეთი მარადიულია, მარადიულია ცესხლი და მარადიულია მატლი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯოჯოხეთი თავისით არ გაქრება. ადამიანის გულში მანამდე იარსებებს ჯოჯოხეთი, სანამ ღმერთს არ შეუშვებს. აი სხვა საკითხია, შეუძლია თუ არა ადამიანმა უსასრულოდ გაუწიოს ღმერთს წინააღმდეგობა და უსასრულოდ არ შეუშვას თავის გულში. აი სხვა საკითხია, გითხარით, ზოგიერთი წმინდანმა ლაპარაკობს, რომ ეს პრინციპულად შეუძლებელი. ადრე თუ გვიან ყველა ბოროტება მოიდრექს მუხს სიკეთის წინაშე და არ შეიძლება ვინმემ და ვიღაცამ უსასრულოდ გაუწიოს წინააღმდეგობა სიკეთს, მაგრამ ეს თეოლოგიმენა ერთი აზრია. ეკლესიის სწავლება ესეთი, რომ ტანჯვა ჯოჯოხეთი არის მარადიული, იმიტომ რომ ადამიანი არ შეინანებს. თუ კი არსებობს შესაძლებლობა თეორიული ადამიანმა არასოდეს არ შეინანოს, მარადიულად იქნება ჯოჯოხეთში. მოიწვევს არჩევანი ორმა ერთმა, იცოდა პუტროზე დროული მარსელი და დაინახა. აი პროფესორ მისხაძე ასეთ რაღაცა გამოსახულებს, ეს ამ ბჭობს მაშინ ადამიანის შექმნაზე ზოგიერთი ცინიკის ასმისებას, ანუ როდესაც ადამიანი სანამ ადამიანი არ არის შექმნილი, ერთმა უკვე იცოდა რომ ის დაიცემა, ხო? და თუ შეგვიძლია ანუ ესე იგი ღმერთი ქმნის უკვე განიზახა შექმნის ადამიანი და მან იმ შექმნა იცის რომ ის დაიცემა და მის აძინამდეგ არჩევანს გააკეთებს. რა თქმა უნდა, იცის. აი ჩვენ ხო თქვით მარადისობა იმას, რომ ადრე და გვიან ღმერთში არ არის ჯერ ქმნის და მერე ხედავს და რაღაცას. ყველაფერი ერთდროულად, რა თქმა უნდა, იცის. ყველა იცის ღმერთმა, რომ ადამიანი დაეცემა. შეიძლება ესეთი კითხვა ახლა მარცხნა დავს მარცხნა. რატო ქმნის ეს ადამიანი? იმიტომ ქმნის, რომ უნდა არსებობდეს სიკეთე. ღმერთი არის სრულყოფილი სიყვარული და უნდა ქმნილება შექმნას და ეს ქმნილება უსასრულოდ მიუახლოვდეს ღმერთს. და ღმერთთან მიახლოება შეიძლება მხოლოდ სიკეთით. და სიკეთე არის მორალური კატეგორია. სიკეთე არსებობს იქ კიდევ იმ ორებს, სადაც არის შესაძლებლობა თავისუფალი არჩევანისა. და თავისუფალი არჩევანი გულისხმობს ბოროტების არჩევანსაც. ესე არ შეიძლება არსებობდეს სიკეთე, თუ კი არ არსებობს თეორიული შანსი ბოროტებისა და ზოგიერთი ამ შანსით სარგებლობს და აკეთებს ბოროტებას. ღმერთ შეეძლო შეექმნა სამყარო, სადაც არ იქნებოდა ბოროტება, იქნებოდა ყვავილები, ჩიტები, გალობა, დინარდეს, მაგრამ ეს სამყარო იქნებოდა უფრო დაბალი რანგის, ვიდრე ჩვენი სამყარო. მიუხედავად ისა, ჩვენ სამყაროში უამრავი ბოროტებაა, იმიტომ რომ არ არსებობდა სიკეთე. ანუ ღმერთზე თქვა, რომ მან რამე არ იცის, არ არსებობს. რა თქმა უნდა, არ შეიძლება. აი ხა თუ კი ადამიანი თავისუფალია, ის თვითონ უნდა ქმნის თავის დროებას, ხო, თავის იმით. ესე რა გამოდის წინასწარ უკვე არსებობს მომავალი, რას ხედავს მე ჩემი მოკლე იმითი გონია, რომ არ არსებობს მომავალი ჩემი ხა. არ არსებული დანახვა შეიძლება? თუ კი დრო არ არსებობს შეიძლება. არ არსებობს ღმერთის და ეს შეთი ძალიან წარმოუდგენელი რაღაცაა, იმიტომ ჩვენ დროში ვარსებობთ. ჩვენ ვაზროვნებთ დროში, არსებობთ დროში, გვაქვს ენაში არის ეს დროის და სივრცის კატეგორიები უკვე და ჩვენ არ შეგვიძლია სხვაგვარად არაფერს წარმოუდგენა, მაგრამ ღმერთში დრო არ არსებობს, ამიტომ ღმერთი ხედავს. წინასწარ ცოდნა არ გულისხმობს შეზღუდვას. აი ესეთ ილუსტრაცია მოყავდა მოყავდა ნეტარ აგუსტინეს. ახლა სულ ნეტარ აგუსტინეს იმიტომ ვახსენებ, რომ ხშირად ძალიან ფილოსოფიური გონება აქვს და აზროვნება, ესე წმინდა მამაა, მაგრამ აი უნარი აქვს, რომ აი გამოხატოს თქო ფილოსოფიურად. აი ესეთი მაგალითი მოყავს. თქვენ გუში, აი თქვათ რაღაც არჩევანი ქონდათ, აი მაგალითად მე მქონდა გუში დილით არჩევანი გამოკეთებია, დილით დამელია ყავა ან ჩაი და გავაკეთე არჩევანი ყავა დავლი, ხო? აკეთე რო უყურებ მე გუშინდელ დღეს, ვიცი რა არჩევანი გავაკეთე, ხო ესეა? მაგრამ იქ შეცვლა არაფერს არ შემიძლია, ხო ეს? აი ვიცი, ავირჩიე ყავა, რა არჩევანი გავაკეთე, მაგრამ დავრუნდე უკან და იქ რაიმე შეცვლა არ შემიძლია. აი წარმოიდგინეთ ეხლა პირს, წინა აი თუ გქონდეს ტელეფონი, გადაიღო ის და დროში გადააგზავნო, წინ უყურებ, იცი რა მოხდება, აი თქვენ ეხლა მე რო გადაგიყო ტელეფონი ცურავი და რო შემეძლოს დროში გადაგზავნო და მე და იცოდეთ წინ, ხო, წარსულში გადაგზავნა, აი დღეს სიხარ და გადამეგზავნა წარსულში. ხედავთ
მაგრამ მასე არაფრის შეცვლა არ შეგეძლიათ. ესე წინასწარ ცოდნა არ ნიშნავს იძულებას და განსაზღვრას. თუმცა ეს ღმერთისთვის სულ ადეკვატური სურათი არაა. ღმერთმა არა მარტო იცის, არამედ მოქმედებს ჩვენზეც. მაგათაც შეიძლება ღმერთი მოქმედებდეს ჩვენზე, მაგრამ ამავე დროს ჩვენი თავისუფლება აბსოლუტურად არ იზღუდებოდეს. ეხლა გეტყვით ერთ მაგალითს, რომელიც თათ იდეალური არ არის, მაგრამ აი დეკარტის მაგალითი ესეთ. წარმოვიდგინოთ, ღმერთის შეუფერებელი მაგალითი, მაგრამ ილუსტრაციისთვის გამოგვადგება. აი ჩვენ ერთი მაგალითი რა არის? ჩვენ ღმერთი იცის წინასწარ, მაგრამ ჩვენზე არ მოქმედებს. თუ დროზე თუ მასთან დრო არ შეუძა წინასწარ ხედავს, მაგრამ ზოგიერთი თეოლოგი ლაპარაკობს, ეს არ არის ძლად კარგია აღწერა. თუ ღმერთი გამოდის პასიურად უყურებს საგრებს და არ ერევა, მაგრამ ესე ხო არა, ღმერთი გაგებულებით მოქმედებს. აი შემდეგ დასვეს ესეთი კითხვა. ღმერთი ჩვენ ცხოვრებაში ერევა, არა მარტო უყურებს, იმიტომ რომ მაშინ დრო არ არსებობს, არამედ ერევა ჩვენ ცხოვრებაში, ეს თავსებადია თუ არა ჩვენს თავისუფლებას და თავსებადია. აი ესეთი მაგალითი წარმოვიდგინოთ. წარმოვიდგინოთ მეფე, რომელიც სამეფოში ცხოვრობს და ამ სამეფოში აკრძალული აქვს დუელი. ვინც აი შუა საუკუნეებში ევროპაში ხო დუელი იყო ყველგან და დუელში იწოდებდა კლავდნენ უფრო აი. მე გვიან უფრო შუა საუკუნეებში კაი მე-15-16 საუკუნეში და საუკუნეში. და მართლა მოხდა ესეთი, თქვათ აი კაიმის კარდინალის დროს საფრანგეთში, რიშელიე კარდინალის დროს აკრძალეს დუელი. აი თქვა წარმოვიდგინოთ სამეფო საფრანგეთი, სადაც დუელი არის და მეფემ გამოსცა ბრძანება, რომ თუ ერთი ადამიანი მეორეს გამოიწვევს დუელში, სიკვდილით დასჯა. ეხლა წარმოვიდგინოთ ესეთ სიტუაცია, მეფეს სულს ორი არისტოკრატი ძალიან და უნდა ორივე სიკვდილი დასაჯოს და რაღაცა ეძებს იურიდიულ საბაბს, რომ ეს ორი დიდებული ადამიანი, რომელიც არ უყვარს სიკვდილით დასაჯოს. აი გააკეთებს ესეთ რაღაცას. აი ორი თავადაზნაურია, თუმცა იცის რომ ამ ორ არისტოკრატს ისე ძუს ერთმანეთ, რომ დაინახავენ ერთმანეთს, რაღაც შეურაცხყოფა მიაყენა ერთმანეთს, რომ როგორც კი დაინახავენ ერთმანეთს, აუცილებლად დუელში გამოიწვევენ და მოკლავენ რაღაც ღირსების საკითხი. ეხლა რა ზუსტად ეს ორი არისტოკრატი ცხოვრობს სხვადასხვა ქალაქში. ეხლა მეფე ეს რაღაც საკითხებს. აი ამ თავად სეტყვის, რომ მოდი შენ და რომელიმე ქალაქში, თქვა საფრანგეთში, აი მაგათ არლში. ჩადი არლში და დადექი არლის მოედანზე, თქვა ამა და ამ დღის 12 საათზე. ამას ეტყვის ისე რომ მეორე მარიცის. და ეხლა მეორესაც ეტყვის ისე რომ აი ამან არის ზუსტად იმავე დღეს, იმავე ადგილზე, იმავე ქალაქში ჩავიდეს ქალაქის არლის მოედანზე, თქვა სადაც რატუშა არა. ეს ორი არისტოკრატი ჩავა ერთდაიგივე დღეს, დაემორჩილება მეფეს და ერთდაიგივე ადგილზე დაინახავენ ერთმანეთს. და რა კი ძალიან ზუსტად ერთმანეთი გამოიწვევს ერთი დუელში მეორეს. ერთი მოკლავს მეორეს და რომელიც ცოცხალი გადარჩება, იმას მეფე დაშის სიკვდილით იმის გამო გამოიწვია დუელში. ეს ყველაფერი სცენარი მოაწყო მეფემ. მაგრამ ეს ხალხი არ არის დამნაშავე? რო ერთმა გამოიწვია დუელში მეორე იმის გამო კი არა, რომ იქ მეფემ გაუშვა, არამედ იმის გამო, რომ ძულდა. დასმეთას გეუბნები. ისე ხდება ის სცენარი, ყველაფერი რაც მეფემ დაწერა. მეფემ დაწერა სცენარი და შეხვედრა, მაგრამ ეს ორი ადამიანი მაინც დამნაშავეა, იმიტომ რომ დუელში გამოიწვია და მეფის ბრძანება დაარღვია, იმიტომ რომ ძულდა მეორე ადამიანი. ესე იგი რა არის, რომ ჩვენ მოქმედებთ, როდესაც ადამიანი, რა თქმა უნდა, ღმერთი განგებულება, ღმერთის სცენარით ხდება ყველაფერი. ნუ ხა განსხვავება ისაა, რომ ამ მეფე აკეთებს და ბოროტების გამო, ღმერთი ყველაფერს აკეთებს ჩვენის განგებულებით, ერევა ჩვენი სიკეთის გამო. ღმერთი წინასწარ ადგებს სცენას, რა უნდა მოხდეს, მაგრამ ამ დროს ჩვენ მოქმედებთ თავისუფლად. მივსდებთ ჩვენ სურვილებს, ჩვენ ნებებს და ჩვენ აღზრებს, რომელიც ჩვენშია. გესმით? გასაგებია რა ვთქვი? ის დამნაშავეა ის კაცი, რომ გამოიწვია დუელში. იმიტომ გამოიწვია, რომ ძულდა. და რა იმის გამო, რომ მეფემ უთხრა ქალაქში ჩადეო. ადამიანი რომ დაეცა, მამები ამბობენ, რომ როცა უფალო ეკითხება, თქვათ, სათხარა და რომ ადამიანს რომ გამოჩინა, თქვათ, უისკნიერება და შენდობა ეთხოვა, თავის სამათხიდან არ გამოდიოდა. ამ უფალი არ დაეცლებოდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არ დაეცემოდა. ხო, ესეთ განმარტებას, რომ ის სამათხიდან გამოდიოდა არ იქნებოდა, ანუ დაცემა არ იქნებოდა.
თუმცა ჩვენ ვიცით რომ ადამიანის დაცებული იყო და ეს დაარღვია უფლისწულება მაგრამ შენ ის შენდობის თხოვნის შემდეგ 60-ში დარჩება ანუ აი ეს რა რას ნიშნავს ის ხო დაცების მერე ხო დაზიანებული ბუნებაა ანუ შენდობის მერე ეს დაზიანებული ბუნება განეკურნებოდა თუ აი რა რაკი აბაზე ხა ძნელია ლაპარაკი მე არც მინდა მომავარ და მე არ ვიცი და არც სამოთხეში ყოფილიყო და არ მინახავს რა ხდებოდა მაგრამ ეს იგულისხმა როდესაც ადამიანი თქვა დაეცა ეს პირველი ცოდვა იყო თუ კი შეინანებდა და მადლინი დაიწყებდა მას მოქმედება სულად განიკურნებოდა ამაშიშას რომ არ გამოვიდოდა სამოთხიდან ეხა მამები რატო ლაპარაკობენ ისააკას უსაკ რატო გამოდევნა ღმერთმა ადამიანი სამოთხიდან და რატო ჩააცვა ეს ცხოველის ტყავი ჩააცო ეს არის სიმბოლო იმისა მისა აი ეს დაც ჩვენი სხეული უხეში სხეული ის ვიც აი ადამიანის უსას გამოსტილება აქვს თქვა გარდა კლინიკური სიკვდილის თქვენ ისეთ ესეა რომ აი არა მარტო ეს ქრისტიანული გამოსტილება არამედ სხვა ქრისტიანობის გარეთაც ადამიანები რომლებიც გარდაიცვალნენ და შემდეგ კლინიკურ სიკვდილში დაბრუნდნენ ისინი ადამიან ქრისტიანები წმინდანები რომელიც არის გამოსტლება ყველა ლაპარაკობს რომ როდესაც ადამიანის გათის სხეულიდან მის სულს აქვს საოცარი ხედავს უფრო მეც ვიდრე ჩვენ თვალებით ხედავთ ეს მის უფრო მეტი ვიდრე ჩვენ ყურებით ხედავთ ჩვენი თვალები ყურები და სხეული ეს ჩვენ თვალებით კი არ ხედავთ და ყურით კი არ ვისმენთ თვალი და ყური არის ძალიან რთული მექანიზმი რომ გაფილტროს და შეზგუდოს ჩვენი ხედვა და ჩვენი სმენა როდესაც სული გადის სხეულიდან ესმის მეტი და ხედავს მეც. ჩააცვა ადამიანმა ეს უხეში სხეული, რათა შეეზღუდა სულიერი სამყაროს ხედვა, იმიტომ რომ ადამიანის სული მიდრეკილი იყო ცოდვისაკენ და დემონებთან დაამყარა, ისააკასური ლაპარაკობს. ადამიანი უფრო დემონებთან დაამყარებდა კავშირს, იმიტომ რომ მასთან აქვს გავსება ახლა ამ ცოდვის გამო, ვიდრე ანგელოზებთან. და დაიცვა ამისაგან, ჩააცვა ეს საფარი, ფარდა ჩამოაფარა მის სულს, რომ ყველაფერი არ დაენახა. თუ კი ადამიანს შეცოდა, ამას ატო გითხარით ესე. თუ კი ადამიანს შეცოდა იმ მომენტში შეინანებდა, ესე იგი მასზე იმოქმედებდა მადლი. რო განიკურნებოდა მოისპოვდა მაშინ მიდრეკილება ცოდვისაკენ. რაკი ეს არ გააკეთა? სხვას გადააბრალა, ასე იგი სხვა არის წყარო ამ ცოდვისა და არა ჩემი პიროვნება. ესე თავარი რა არის? პირე ცოდვა არის ყოველთვის პიროვნული, იპოსტასურია. შენი პიროვნება აკეთებს ცოდვას. სხვა დამნაშავე ამაში არ შეიძლება იყოს. სხვა შეიძლება ხელი შეგიწყოს, გიბიცკოს, მაგრამ ცოდვა არის ყოველთვის იპოსტასური და პიროვნული. ამიტომ მისი გადაბარება, სხვაზე გადაბრალება მისი არ შეიძლება. როგორც კი ეს შეცდომა დაუშვა ადამმა და ევამ ამოქმედა ეთქვა მასში აი გამოიღო შედეგები დაეცა ეს სურვილი და გაუშვა მიდრეკილება ის განეკითხა სხვა სხვას გადააბრალა და გაშთა მასში აი დაიბადა ეს მიდრეკილება ცოდვისაკენ და არ შეიძლება და მის სამთხეში დატოვება ეს სინანული ამაში შეასრულა რას ნიშნავს სინანული სინანული ნიშნავს სიძულვილს ხო წინამები ლაპარაკობენ ნამდვილი სინანული როდესაა როდესაც ადამიანს ძუს და აღარ უნდა იმ ცოდვის გამეორება თუ კი ადამიანს ექნებოდა სინანული ესე ექნებოდა აღარ ექნებოდა სული გადასულიყო უფლი დაერღვია უფლისწულება მაშინ დარჩებოდა სამოთხეში მაგრამ ეს ძალიან ძნელი იყო ალბათ ამისა იყო ძალიან ადვილი ეს ადამიანს ჰქონდა ყველაფერი მაგრამ არ იცოდა რას ნიშნავდა უფლის გარეშე ცხოვრებას აი ეს გამოცდილება მიიღო ეხლა ადამა ყველაფერი იცოდა გარდა ამისა რას ნიშნავს არ დაემორჩილა უფალს და ცხოვრო უფლის გარეშე აი ეს გამოცდილება მიიღო კაცობრიო სამხრიდან გამოგდების შემდეგ მეტი არის ადამიანის შემოქმედება. აი, მხოლოდ ბუნებაში ქნა ადამიანი თუ პიროვნება, წარმოიქმნება ინსტანცია, რომელიც გადაიყვანება. ყველაფერს ქნის ღმერთი, ისეთ აბსოლუტურად ქნის. არსებობს ორი თეოლოგიმენა სწავლება, ხა კეთქოთ რა თეოლოგიმენა ნიშნავს? კერძო აზრი, რომელიც შეიძლება დოგმატური არაა. დოგმატის დონეზე არ ასო. არსებობს ორი ესეთი სწავლება. აგრეთრა რა. აი, ღმერთი ხო ქნის ჩვენ სხეულს ასქნის, მაგრამ ჩვენი სხეული იქნება ჩვენი მშობლების სხეულისაგან, ხო ესეა? ღმერთი ქნის ჩვენ სხეულს ჩვენი მშობლების სხეულის გამოყენებით. არსებობს წმინდანების კატეგორია, მაგრამ ათანასე ალექსანდრიელი ეს დაიწყო პროვა ტერტულიანე, რომელიც ბევრი მამები არსებობს ასეთი. არსებობს შამონათვალ ესეთი წიგნია, ქრესტომატია.
სულაც გავხსენებ რა მცირესათავს, სადაც არის მოყვალნე მამები ორი, ორი ოჯგუფად იყო მამები, ერთი ლაპარაკობენ რომ აი სულიც ღმერთი სულს ყოველ სულს არქმის ექს ნიჰილოა რო არაფრისაგან. აი როგორ ჩვეულები ადამიანი რო იბადება მშობლებისაგან, მისი სხეულის და მისი სულიც ღმერთი ქმნის მისი მშობლების სხეულის და სულისაგან. ექს ნიჰილო არაფრისაგან ქმნის ადამიანის პიროვნებას. ყოველი ადამიანის პიროვნება იქნება, რადგან პიროვნება უნიკალურია და განუმეორებელი, ღმერთი ქმნის ყოველი ადამიანის პიროვნებას. ესე ბუნებითი, ის სული არის ბუნებითი, ხო? და სხეული არის ბუნების, ის რაც ბუნებითია, გადაეცემა მემკვიდრეობით, ანუ მშობლების სხეული და სული მონაწილეობს, რაღაცნაირად ჩვენ არ ვიცით როგორ, მონაწილეობს მისი შვილის სხეულის და სულის შექმნაში. ღმერთი იღებს მასგან და ქმნის ექს ნიჰილო არაფრისაგან მის პიროვნებას. ეს არის ერთი სწავლება. არსებობს მეორე სწავლება ესეთი. მხოლოდ და მხოლოდ სხეულში იღებს მონაწილეობას მშობლების სხეული, ღმერთი ქმნის ახალ სხეულს მშობლების სხეულისაგან, მაგრამ ყოველი ადამიანის სულს ქმნის ექს ნიჰილო არაფრისაგან. ეს ორი სწავლება. კათოლიკებთან დოგმა არის აი ეს მეორე. ეს ყოველი კონკრეტული ადამიანის სული იქნება ექს ნიჰილო. მაგრამ ამას რაღაცა პრობლემები აქვს, მაშინ ვთქვა პრობემატურია როგორ გადადის თუკი ყოველი ადამიანის სული არარეობისაგან იქნება, არაფრისაგან იქნება ყოველი კონკრეტული ადამიანის სული, როგორ გადადის მასში თქვა დაცემული ადამიანური ბუნება. ესეთი პრობლემა. ან მეორე, ეკლესია ასწავლის, რომ ღვთისმშობელი მზადდებოდა მთელი ძველი აღქმა. რომ მოსულიყო ღვთისმშობელი და ესე რა გამოდის რომ მარტო ღვთისმშობელი თუ კი ყოველი სული იქნება ექს ნიჰილო, რას ნიშნავს რომ ღვთისმშობელი მთელი ძველი აღქმის ეპოქაში მზადდებოდა ღვთისმშობელი რომ დაბადებულიყო, მზადდებოდა მარტო მისი სხეული თქვა და სული არა, აი გაუგებარია ეს ფრაზა. ამაში და მეორე არის აი ეს ესე მეორე არის მეორე ჰიპოთეზა რომ აი სული იქნება სული სულსაც ღმერთი იყენებს მშობლების სულს, ანუ რაღაც გამოძერწავს აი ამ სიტყვას ხმარობს ტერტულიანე. ამასაც აქვს თავისი პრობლემები. ამასაც ამ მოძღვრებასაც. თუმცა აი ეს როგითხარით ეს წიგნი შედარებითი ღვთისმეტყველების ქრესტომატია, ესე ქვია ამ წიგს თუ არ ვცდები ახლა უბრალოდ ზეპირად არ მახსოვს. აი ამ წიგში მოყვანილია დალაგებელი ორი კატეგორია მამებისა, ჩამონათვალია ორივე ძალიან ბევრია მათ შორის. წარმომადგენლები ამ ორივე მოსაზრების და ამ წიგში წერია რომ კათოლიკებსთან დოგმა არის ის რომ აი ექს ნიჰილო ყოველი სული იქნება ხელახლა და მართლმადიდებელი თეოლოგების უმრავლესობა ემხრობა ამ მოსაზრებას რომ ღმერთი ქმნის სულს მშობლების სულისაგან. სწორედ გაუგებარი იქნება აი მაგალითად შვილში როგორ გადადის ცნობა დაკვირვებისგან იციან მაგრამ რომ აი ვთქვათ როდესაც მამა ცოტა ამპარტავანია მიდრიკილება აქვს ვთქვათ რისხანებისაკენ ან პატიმოყარია შეიძლება შვილში გადავიდეს ეს მიდრიკილები და მაშინ აუხსნელია როგორ გადადის თავმავლობით ნებელობის ვთქვათ ნებები თუ კი ყოველი სული იქნება ექს ნიჰილო არაფრისაგან. ერთიანი სწავლება მართლმადიდებელ ეკლესიაში არ არსებობს, არ არსებობს დოგმა, რომელიც ამბობს, რომ აი ეს თეოლოგიებია სწორი და აუცილებელი. თუმცა მამების უმრავლესობა ლაპარაკობს, რომ ყოველი სული იქნება, მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს რა კონტექსშია ესა. ნათქვამია ორიგენიზმის წინააღმდეგ, ორიგენიზმის საწინააღმდეგო. იმიტომ რომ ორიგენი ამბობდა, რომ ადამიანის სულიო მარადისობაში იყო ყოველთვის ღმერთთან და მერე პარადისობაში შექმნა ღმერთმა, ესე იგი არ არსე სული იყო ღმერთთან ერთად ადამიანის სული და მერე ადამიანი დაეცა და შეისხა სხეული. აი ამის საწინააღმდეგოდ ლაპარაკობდნენ რომ მამები რომ ღმერთი არ არის მარადიული, სული არ არის მარადიული, სული იქნება დროში. აი ამ კონტექსში რა თქვა. აი თუკი მთლიანად ღმერთი შექმნილია პიროვნება სულით და სხეულით, მაშინ რანაირად არის თავისუფალი? როგორი ჩანს პიროვნება? მისი არჩევანი ხომ ისეთივე იქნება? არჩევანი რატომ იქნება? რაღა მნიშვნელობა მაშინ ეს პიროვნება დაიყვანება თუ არა ბუნება ეს თავისუფლების თვალსაზრისით რა თქვა?
თავისუფლება არის უნარი გააკეთო არჩევანი. არჩევანი გააკეთე, ეს ადამიანში ჩადებული ეს უნარი და არის თავისუფლება. აი მეტი რა გითხრათ, რა ვიცი. არჩევანი ამ პიროვნებაზე არ არის. ხო, ხო და აკე პიროვნებაზე დამოკიდებული, ამიტომა პიროვნება თავისუფალია. ჩვენ შეგვიძლია არჩევანი გავაკეთოთ და ვართ თავისუფალი. კი, ეს პიროვნება ღმერთი შექმნილია. მე რა, ღმერთმა შექმნა თავისუფალი კაცო და ეგრე. ნეიტრალური პიროვნება შექმნა. არა, არა. არა, არა, ნეიტრალური ნამდვილად არ შეგვქმნა. არა, ეგ არასწორი სიტყვა. ნეიტრალური არ შეგვქმნა. ანუ გულისხმობ იმას, რომ პრობლემი არჩევანისკენ მიდრეს. არა, ნეიტრალურობა ნიშნავს ღმერთისაგან გეტყვით რა არის. ნეიტრალურობა ნიშნავს, რომ ადამიანი შეიქმნა ნეიტრალური იყოს სიკეთის და ბოროტების მიმართ. ესე არის. ღმერთმა შექმნა სამყარო, მასში ჩადებული იყო მისწრაფება ღმერთისაკენ. ავტონომიური არა ადამ არ შეიძლება ქმნილება იყოს ავტონომიური. ღმერთმა რო შექმნა სამყარო, ღმერთი სრულყოფილია, ის ექმნის სამყაროს, რომ გაუნაწილოს მისი სიკეთე. ყველაზე დიდი სიკეთე არის თვითონ. რო შექმნა ადამიანი, მასში ჩადებულია მისწრაფება და სიყვარული ღმერთისაკენ. აი ეს არის ჩადებული. ხო, პიროვნებაში იყო ჩადებული იყო სწრაფვა და ბედნიერება იყო, როდესაც ღმერთისაკენ მიდიოდა, მაგრამ მაშინ ჩადებული იყო უნარი გაეკეთებინა სხვა არჩევანი და ისარგებლა ამით. ეტო არიწოდა, რომ აი ეს ამას როგორ აი ეს როგორ ხსნიან მომები ამას, აი მაქსიმი ახსრებელი არის ძალიან ღრმა ესეთი ყველაზე ღრმა ღვთისმეტყველია და ესე ხსნის, რომ ადამი ღმერთ ხო შექმნა სამყარო ღმერთმა, ყველას მისცა თავისი ლოგოსი, პატარა ლოგოსები, ეს არის პროექტი, საიდანაც ადამიანი დაწავიდეს. და როდესაც ადამიანმა როდესაც გაჩნდა ცნება რა აზრი, რომ გადაეხვია მისგან არ დამორჩილებოდა უფლისწინებას, დაიწყო ფანტასტიკური ლოგოსების შექმნა, ანუ საგნებში ჩადო ღირებულები და ფასეულები, რომელიც არ არსებობდა. აი მაგალითად რა მაგალითი მოყავს მაქსიმე ახსრებელს, უფალმა უთხრა, რომ ეს ხე, რომელიც ნაყოფი არ უნდა მიეღო, არ ჭამო, ეს არის ხე სიკეთის და ბოროტების შეცნობისა, ხო ესეა? აი ეს დანიშნულება აქვს ამ ხეს, ეს არის მისი ლოგოსი, რომ ეს მარხვა იყო. როცა უთხრა ადამს და ევას, რომ არ ჭამო აგზალული ხის ნაყოფი, ეს არის მარხვა. სამუდამოდ კი არა უგზალა ესა, რაღაც პერიოდის განმავლობაში აუგზალა. მარხვა იმით განსხვავდება აგზალვისაკენ, რომ მარხვა დროებით გვიგზალავს არ მივიღოთ ისაც კარგია. რაც ღმერთმა შექმნა, ყველაფერი კარგია. სიკეთის და ბოროტების შეცნობის ხეცი ხო კარგი, რომ ადამიანი უნდა დამორჩილებოდა უფალს, ესწავლა მარხვა და მერე, როგორც ვთქვა, ეფრემას ულაპარაკოს, მერე უნდა მიეღო ეს ნაყოფი. მაგრამ დაარღვია ეს. და როგორ დაარღვიაო მაქსიმე ახსარებელი, ასეთქო, შექმნა ლოგი ფანტასმიკოს, ანუ ფანტასტიკური თვითონ შექმნა ახალი ლოგოსი. აი ადამ და ევამ და რო დაინახა ეს აგრძალული ხის ნაყოფი, თქვა, რა კარგია საჭმრა და რა კარგია სამზერად და მომცებს ღმერთთან გამატოლებს. ეს ჩადო სხვა შინაარსის, სხვა ლოგოსი, მაშინ ის რაც ღმერთმა შექმნა. ადამიანი როგორ ცდება, როგორ იწება ცოდას, ქმნის ახალ ღირებულებებს, ახალ იმას გზას. ეს ყველა ეს ადამიანს არ შეუძლია აკეთოს ბოროტება ბოროტებისთვის, იგონებს ახალ ლოგოსებს. სტარ სიკეთეებს იგონებს, აი ამის თქმა უნდა ნეტარი აგურნას მაქსიმე ახსარებელს. აი ცოდვა იბადება ესე, როდესაც ადამიანი თვითონ ქმნის სიკეთეს, რომელიც რაღაცას არ ქმნის კეთილს იმას, რაც ღმერთს არ შეუქმნია, ღმერთმა შექმნა ლოგოსები, ანუ ეს არის გეგმა, პროექტი, რაც ადამიანმა უნდა გააკეთოს მისი გზა და ადამიანი იწყებს დამოუკიდებლად შექმნას ფანტასმიური ლოგოსებისა და ეს არის საფუძველი ცოდვისა. არსებობს ესეთი ძველი დასავლური ანდაზა, რომ ჯოჯოხეთისაკენ მიმავალი გზა კეთილის სურვილებითაა მოკიცლული. ანუ ადამიანი ბაში არის უნებები და იტყუებს და ლაპარაკობს, აი მე ახლა კაცს ვაკეთებ, ეს კარგია და აკეთებს ბოროტებას. ღმერთის ჯვარს აცვეს თითქოს კეთილის სურვილის გამო, ხო? კაიაფამ რა თქვა? თითქოს სიკეთეს ვაკეთებო, არ შეიძლება ერთი ადამიანის გამო მთელი ერი მოისპოს, ხო? დაისაჯოს და აი ამ სიკეთის ფორმით გააკეთა უზარმაზარი ბოროტება ჯვარსაცვა ხმ იესო ქრისტე ღმერთი არცოს ჯვარს.
აი ეს არის ცოდვის მექანიზმი ასე. ისე რა არის ეს ცოდვა ადამიანში დაიწყო რომ არასწორი ლოგოსი, არასწორი მიზანი შეკრა და არა იმის გამო რომ მასში არსებობდა მიდრეკილება. ჩვენ დასაკვი უფრო რთულად აა ჩვენ ცოდვა გვიბიჭებს და ეს ცოდვის გამო ასოცეტი გამოდგა, გონება მოდის იქ სადაც გული დაუდევს პაემას, ანუ რა, ჩვენ გზნობა ჩვენი ეს ბუნება გვექაჩება ცოდვისაკენ და ამის შემდეგ ვიგონებთ ახალ ლოგოსებს ვქნის, აი ფანტასტიკოს და ადამიანმა პირიქით გააკეთა, პირიქით დაიწყო ჩვენ გონებით შექმნა არასწორი მიზანი, შეხედულება და შემდეგ გაუფშტა ბუნება. აი თუ პასუხი თქვენ კითხოს, აი რატომ სწოდავს, რა ვიცი რა თქოს. ამაზე ბოლო, ამ შეიძლება მარტო ახსნა მიზეზის პოვნა არ შეიძლება, თუ ადამიანის სწოდვა იყო უმიზეზო, თუ კი მიზეზი ექნებოდა, ესე იგი ადამიანი ნამდვილად გადაცემული იყო.